დილა მშვიდობისა ყველას, საქართველოში ხუთშაბათით საქმიანია. შესაბამისად ეს იმას ნიშნავს, რომ საქმიანი დილა BMG-ს გუნდის სახელით იქოქება TV Pirveli-ზე, რომელსაც სულ მალე სუპერ საინტერესო ამბები წარმოგიდგენთ. მაშასე ეროვნული ბანკის ინფორმაციით საპენსიო სააგენტოს აგრეგირებული თანხების ნომინალური მფლობელების ისეთ ანგარიშებზე განთავსების შესაძლებლობა მიეცა, რომელსაც კომერციული ბანკების მიერ განსაზღვრული საპროცენტო სარგებელით დაერიცხება. ამასობაში პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი კოვზანაძე საპენსიო სააგენტოს დირექტორს ლევან სურგულაძეს შეხვდა მათივე ცნობით შეხვედრაზე, რომელიც პარლამენტში გაიმართა, განიხილეს ახლად შექმნილი სააგენტოსთან დაკავშირებული მიმდინარე საკითხი, ამბობენ შეხვედრამ საქმიან და მშვიდ ვითარებაში ჩაიარაო. ეროვნული ვალუტა მესამე დღეა პოზიციებს თმობს, პორტირებს ზევით ქვევით 27 თებერვლის ვაჭრობის შედეგად ლარი დოლართან მიმართებაში გაუფასურდა და კურსმა 2.79 შეადგინა. კურსი, რომელიც დღეს მოქმედებდა 2.77 იყო, ანუ გუშინდელის მდგომარეობით შესაბამისი ცვლილება დაახლოებით ლარი და 70 თეთრი გახლავთ. არის აღსრულდა კონსტიტუციის ახალი რედაქციის მოქმედების შედეგად გაჩენილი შესაძლებლობის ათვისება იწყება აგრარულ საკითხთა კომიტეტმა სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრებასთან დაკავშირებული საკანონმდებლო ინიციატივის პაკეტის ინიციირებაც მოახდინა. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინფორმაციით 2019 წლის 25 თებერვლისთვის პირველადი ტექინსპექტირება სულ 109,416-მა ავტოსატრანსპორტო საშუალებამ გაიარა, საიდანაც 71% არც მეტი არც ნაკლები დახარვეს და ვარგისი იყო მხოლოდ 53,000 ავტომობილი, ანუ საერთო რაოდენობის 39,000. 39% მემაპატიეთ. მაინდა-მაინც ქუჩებსაც არ დატყობია ჯერჯერობით ეს. თბილისის ვიცე-მერის ირაკლი ხმალაძის განცხადებით, ზონალურ საათობრივი პარკინგის პარალელურად თბილისში ერთწლიანი 50 ლარიანი საპარკინგე საშვებით შენარჩუნდება. ენერგოომბუდსმენის განმარტებით კი წყლის ტარიფთან დაკავშირებული პროექტი მომხმარებელთა ინტერესების გაუმჯობესებას არ ემსახურება. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ინფორმაციით, ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის გამარტივებული წესით შესყიდულ სამშენებლო სამუშაოებში გამოვლენილი დარღვევები არც მეტი არც ნაკლები პირდაპირ პროკურატურაში გადაგზავნას ექვემდებარება. პოპულარული ამერიკული სამოგზაურო გამოცემა თრილისტი საქართველოს 2019 წლის 20 ტურისტულ მიმართულებას შორის ასახელებს. სიაში საქართველოსთან ერთად არის რუმინეთი, პოლონეთი, მონტენეგრო, სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკა, ნეპალი და სხვა ქვეყნები. ეს ის ადგილებია, სადაც თრილისტმა ამერიკელ ტურისტებს ცალსახად ურჩია ემოგზაუროთ. კიდევ ერთხელ დილა მშვიდობის ყველას, მე გიორგი ისაკაძე ვარ, წარმოგიდგენთ BMG-ს ერთ-ერთ სატელევიზიო პროექტს. მაქვს პატივი, რომ გაგაცნოთ ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი, რომელიც 28 თებერვლისთვის არის უკვე ასე ვთქვათ თავმოყრილი. იმედია დღეს ხეში წყალსაც ჩავაყენებთ, მაგრამ მანამდე იყო არაჩვეულებრივი ტვიტი, რომელსაც გუშინვე გამოეხმაურა როგორც ყოველთვის პირველი BMG და ამაში ვერავინ ვერ დაასწრებს ელენე კვანჭილაშვილს და თელა რაგელანტიას დუეტს. ასეთსათო შემთხვევით სრულად დავხარჯე, მაგრამ არ მინდოდა. და ახლა ველოდებით, რომ ამ ფაქტს გაგებით მოეკიდებით. აი ეს ხსნის ბრიტანეთის ელჩი საქართველოში ქართულ ზნას, აი არაჩვეულებრივ ზნას მართლა შემომეხარჯა. გიждები საერთოდ ამ სიტუაციას. შემომეხარჯა. ქართული ზმნებით ნამდვილად ყველაფრის თქმა შეიძლება და სწორედ #LearningGeorgian და #ქართულიანის ანუ თანხლებით ეს არის სწორედ ბრიტანეთის ელჩის, ჩვენი არაჩვეულებრივი მეგობრის ჯასტინ მაკენზი სმითის ტვიტი. ტვიტერმა ძალიან დიდი მოწონება ნახა ტვიტერზე, ანუ თავის ვებზე და შესაბამისად ელჩის ამ ტვიტს უამრავი გაზიარება და მოწონება ჰქონდა. ცხადია ეს განიუსდა შემდგომ
ქართულ საინფორმაციო საშუალებებში. ახლა ქართველები როგორ ჩამორჩებოდით ჩვენ ჯასტინს? გრამიტო ფიფია, ედე მიზორია, იური ღვინჯილია და რამდენიმე თანამოაზრე სამეგრელოს მეგრული ენის ავტონომიასაც ითხოვენ. მათ საპროტესტო აქცია გამართეს და განაცხადეს, რომ უკანასკნელ ამოსუნთქვამდე იბრძოლებენ მათი მოთხოვნის დასაკმაყოფილებლად. სხვა შორის ვიდეო მასალას ადგილობრივი ლაივ პრესი ავრცელებს. მოусმინოთ, რას ითხოვენ ზუგდიდში პროტესტანტები. თან ჩაყვას ბრელი მარტვილი. ცნების მოშორება სამეგრელოს რეგიონიდან. ეს პირველი ამოცანა. რაც შეეხება ენების პრობლემას, ეს პრობლემა არის იგნორირებული და ჩვენ იძულებული ვართ გადავიდეთ პოლიტიკურ მოთხოვნებზე. ერთი წელია უკვე ვიკრიბებით. ბევრი არა ვართ, 1, 10, 15 კაცი შევიკრიბებით აქ, ერთმანეთს გულის ტკბილებს გავანდობთ და ასე გავარჯევთ მანამ სანამ მეგრულ ენას არ მიეხედება. ეს სულის უკანასკნელ სულის ამოსუნთქვამდე გაგრძელდება. არის ბავშვებმა არიციან. არიციან. მეგრულია და ჩვენს არ ვიცით ისე როგორც მეგრული რას ისვენის. ჩვენც არ ვიცით, ჩვენ უფროსმა დაუბანდო. ბავშვებმა ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ბატონო გრამიტო, ბატონო ედო, ბატონი იურა, ქვეყანა მიცის და ზუგდიდმა ყველაზე უკეთ რომ თითქმის ყველა ძირითად ქრისტიანულ დღესასწაულს თქვენთან ვატარებ. ამის მიზეზი ბევრია, ჩემთვის უძვირფასესი მეუფე გერასიმე, სხვაებიც, მაგრამ ხომ არ ჯობს სისხლის უკანასკნელ წვეთამდე და ბოლო ამოსუნთქვამდე ჩვენი ქვეყნის გაძლიერებისთვის ვიბრძოლოთ, ეკონომიკა გაიმართოს, ანაკლი ააშენდეს და მოახერხოთ ბევრი სხვა ასეთი პროექტები. მე არ მგონია არათუ მეგრელები, კახელები, სვანები ან თუშები, არამედ მთელი ქართველობა მგონია რომ ცალსახად გადავრჩებით და გადარჩენას ვინ შივის? ჩვენ არსებობას მიეცემა აზრის და ფაზიც. თორემ მეგრულ ენას, მარგალურ ნინას დამერწმუნეთ არაფერი ემუქრება და იმდენი მიმდევარი ყავს საქართველოში, მარტო გრიშა კაკაჩიას და დოჩი ალიშბაია ეყოფიან თაობების დაზრდას, რომელიც არაჩვეულებრივი მარგალურ ნინას მიმდევრები იქნებიან და მეც ძალიან ბედნიერი ვიქნები თუ ჩემი შვილების დაუფლებიან მეგრულს, ასევე სხვა ქართულ კუთხურ ენებსაც. ასეა ეს. ისე დაგავიწყდათ ჩემო ბიძია ბაბუებო, რომ გრიშა კაკაჩია ამ ქვეყნის და თბილისის გამორჩეული ბიძია ბაბუა დავით კვირცხალიას სახით, რომელსაც განსაკუთრებული სითფოთი და სიყვარული დაატარებს მთელი ქვეყანა, როგორც მის გამორჩეულ მოქალაქეს, უნიჭიერეს მსახიობს და კიდევ უფრო მაგარ ადამიანს. ხო და ესეთ ადამიანებზე, მათ ნიჭიერებაზე, განათლებულობაზე, იუმორზე და პიროვნებებზე დგას ქვეყანა. იმედი მაქვს, რომ თქვენ სადღაც ახლო-მახლო ხართ და გულწრფელი სურვილები იმედია გამოძრავებთ ამ ქვეყნის უკეთესი მომავლის და არა რაღაცა სეპარატისტული გავლა გამოვლელი. აბაიულა და შევბერეთ. დაუბრუნდეთ დიდ ავიაციას და ქართულ ეკონომიკასაც მივხედოთ. მანამდე კი ესეთი კარგი ამბავიც გვაქვს. ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით მე მგონი პირდაპირ დიდ ავიაციაში ამოვყავი თავი. ფრანგული Air France საქართველოს საავიაციო ბაზარზე ოპერირებას 31 მარტიდან დაიწყებს. რეგულარული ფრენები პარიზი, თბილისი, პარიზი, საჰაერო ხაზზე 2019 წლის 23 ოქტომბრამდე კვირაში ორჯერ შესრულდება. ამავე რეისს ასრულებს ქართული Georgian Airways-იც, სხვათა შორის, რომელიც ამასობაში გენერალური დირექტორის გარეშეც დარჩა. გივი დავითაშვილმა პოსტი უკვე დატოვა. დროებით მოვალეობის შემსრულებელი რობერტ ოვანესიანი იქნება. ჩვენ ამ თემას კიდევ მოვიკითხავთ, ასევე მოსაკითხი გვაქვს, რა ხდება ჩინური ჰუალინგის მიერ დაფუძნებული ავიაკომპანია My Way Airlines-ის ირგვლივ, რომელიც სრულიად გაურკვეველი ამბებით იყო და გადაწყვეტილებებით მოცული ბოლო 2-3 თვის განმავლობაში. სიმართლე გითხრათ, ერთადერთი რაც გავიგე ამ საკმაოდ კარგად ამოქოქილ ავიაკომპანიას გულისხმობ My Way Airlines-ის ირგვლივ, რომ ვიღაც ხელს უშლიდა და მე გავარკვიე, რომ ჩვენ უნდა მივხვდარიყავით ვინ უშლიდა ხელს და თვითონ ამაზე არ უნდა ელაპარაკოთ. მოკლედ ამასაც მოვიკითხავთ, ავიაციის თემატიკით აუცილებლად უნდა დაინტერესდეს თავის წინამორბედთან ერთად ტურიზმის ადმინისტრაციის ახალი ხელმძღვანელი, თან მეტი ჩოგო ჩორი ახლოს არის.
და იმედია ანტიმონოპოლიურ სამსახურს არ დასჭირდება ამ მეტად საეჭვო განვითარების მქონე ბაზარზე. ავიაბაზარს გულისხმობ უფრო აქტიური ჩარევა. ბრიტანული ჟურნალისტის The Economist-ის ექსპერტებმა 2019 წელს მსოფლიო ეკონომიკაზე მოქმედი 10 მთავარი რისკიც დაასახელეს. ექსპერტები მიიჩნევენ, რომ პლანეტის ეკონომიკის პერსპექტივა უარესდება. ისინი მიიჩნევენ, რომ 2019 წელს გლობალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის ტემპი 208%-მდე შემცირდება 2018 წელს არსებული 2.9-დან. 2020 წელს კი ისევ დაიკლებს და 2.6-ს მიაღწევს. ასევე აღნიშნეს, რომ შესაძლოა რეალობა ნავარაუდებზე მძიმე აღმოჩნდეს. ნომერ პირველ რისკად შეერთებული შტატების და ჩინეთის შორის სავაჭრო კონფლიქტის სრულმასშტაბიანი გადასვლის საფრთხე სახელდება, რასაც ძალიან მძიმე შედეგები ექნება. მეორე ადგილზეა შეერთებულ შტატებში რეცესიის დაწყების რისკი. ექსპერტების პროგნოზით 2019 წელს შეერთებული შტატების ეკონომიკის ზრდა 2.3%-მდე 2020 წელს 1.5%-მდე დაიკლებს და ამასთან შესაძლოა კლება უფრო მასშტაბური იყოს. რისკებს შორის განვითარებად ბაზრებზე ფართომასშტაბიანი კრიზისი, რაც ბევრ ქვეყანას სერიოზულ პრობლემებს შეუქმნის. საფრთხეების ათეულშია ჩინეთის გრძელვადიანი კრიზისის დაწყება, მოწოდების დეფიციტის ფონზე ნავთობის მკვეთრი გაძვირება, სამხრეთ ჩინეთის ზღვის კუნძულებიდან დაკავშირებული დავის გამო საომარი მოქმედებების დაწყება, კიბერშეტევების შედეგად ინტერნეტისთვის დიდი ზიანის მიყენება, კორეის ნახევარკუნძულზე ომის დაწყება და ასე შემდეგ. ეს ზეპირსიტყვიერად გადმოგეცით The Economist-ის თემა. არა უშავს ზოგჯერ BMG-ს გუნდსაც დაძრახვა მოუწევს. მძიმეთად სავარაუდოდ დღეს. ახლა კი ისევ საქართველოს დაუბრუნდეთ. Economist-ის პარალელურად ქართული Forbes-ი აქვეყნებს საინტერესო მასალას. ბიზნესის განწყობის ინდექსი ბოლო 2 წლის განმავლობაში ყველაზე მეტად შემცირდა. 2019 წლის პირველ კვარტალში ქართული ბიზნესის განწყობის ინდექსი შემცირდა და 22.6 პუნქტი შეადგინა, რაც წინა კვარტალთან შედარებით 7.4 პუნქტით გაუარესებული მაჩვენებელია. გამოკითხული 44 მსხვილი და 116 მცირე ზომის საწარმო საკუთარი განვითარების პერსპექტივებს ბოლო 2 წლის განმავლობაში ყველაზე პესიმისტურად აფასებს. ამ კვლევის მიხედვით, რომელიც ICC-ს, BIAS და ICT-ის ერთობლივი ჩატარებული გახლავთ, ყველაზე პესიმისტურად არსებულ ვითარებას წარმოების და სოფლის მეურნეობის სექტორის წარმომადგენლები აფასებენ. საქართველოში 10-დან 3 მცირე და საშუალო ბიზნესი თვლის, რომ მათთვის მთავარი პრობლემა ბაზარზე მოთხოვნის ნაკლებობაა. გამოკითხული კომპანიების 32% მთავარ პრობლემად სწორედ მოთხოვნას ასახელებს. განსხვავებული სურათი მსხვილი ბიზნესის შემთხვევაში, რომელთა უმეტესობა 29%-ს თვლის, რომ მთავარი პრობლემა ფინანსებზე წვდომაა. მსხვილი ბიზნესისთვის ნომერ მეორე პრობლემა მუშახელის არარსებობაა. სწორედ ამ ხელისშემშლელ ფაქტს ასახელებს გამოკითხული მსხვილი კომპანიების 21%. განვითარებისთვის მსხვილი კომპანიების 66%-ისთვის კი მთავარი პრობლემა საწარმოო აღჭურვილობის და ბაზარზე მოთხოვნის არარსებობაა. მსხვილი ბიზნესისგან განსხვავებით, მცირე ბიზნესისთვის მუშახელი მნიშვნელოვან ბარიერს არ წარმოადგენს და მათი მხოლოდ 8% ამბობს, რომ ეს განვითარებისთვის მთავარი პრობლემა გახლავთ. აი, რაც შეეხება საწარმოო აღჭურვილობას, სულ ბიზნესთან შედარებით 5%-ით მეტი, ანუ გამოკითხული მცირე კომპანიების 11% ამბობს, რომ ეს მათთვის მთავარი პრობლემაა. აი ესეთ კითხვაზე, როგორი მოლოდინი გაქვთ საკუთარი კომპანიის განვითარებასთან დაკავშირებით მომდევნო 3 თვის განმავლობაში, სხვადასხვა კომპანიების 59% ამბობს, რომ მათ მდგომარეობის გაუმჯობესების მოლოდინი აქვთ. 13% თვლის, რომ მდგომარეობა უარესებისკენ შეიცვლება და 38% კი ცვლილებებს არ ელოდება და ჩვეულებრივად მიყვება რუტინას. გამოკითხული 160 კომპანიის 14% ელის, რომ მომდევნო 3 თვეში მათ კომპანიაში დასაქმებული პირების რაოდენობა შემცირდება, ზრდას 29% პროგნოზირებს, ხოლო 48% ცვლილებებს არ ელის. კიდევ ერთ კვლევაზე მინდა გითხრათ, ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაცია, ავტორიტეტული OECD, საქართველოს საინვესტიციო პოლიტიკის მიმოხილვა, საუბარია Investment Policy Review of Georgia, იგი იქნება IPR-ის სახელით ცნობილი, მოამზადებს მიმოხილვის დაწყება, სხვადასხვა ოფიციალური ღონისძიებით ასე ვთქვათ, აღინიშნა ეკატერინე მიქაბაძე, რომელსაც
ეხლა საქმიანი დილის ეკრანზე ხედავთ, იგი ეკონომიკის მინისტრის მოადგილე გახლავთ, ვინც არიცით. აღნიშნავს, რომ საინვესტიციო პოლიტიკის მიზანია ქვეყანაში არსებული საინვესტიციო პოლიტიკის შესწავლა, ანუ ამ კვლევის მიზანი იქნება სწორედ ეს და მისი თქმით რეფორმები, რომლებიც უკვე გატარდა, ერთმნიშვნელოვნად ხელს უწყობს ქვეყანაში მიმზიდველი საინვესტიციო და ბიზნეს კლიმატის შექმნას. თუმცა, ყოველთვის არის შესაძლებლობა მნიშვნელოვნად განვითარდეს და გაუმჯობესდეს ეს გარემო. კვლევა საქართველოს მთავრობის დაკვეთით ჩატარდება და მისი დასრულების შემდეგ გამოიკვეთება რეფორმების და ღონისძიებების დამატებითი ჩამონათვალი, რაც საქართველოს საინვესტიციო კლიმატის გაუმჯობესებაში დაეხმარება. წყლების სნო და კობის მწარმოებელი აქვაგეოში მფლობელის ცვლილების პროცედურა უკვე ოფიციალურად ამოიქოქა. აქვაგეოს მეღვინეობა ხარებას მფლობელი საინვესტიციო კომპანია Intelligence Holding იყიდულობს. 100%-იანი წილი კი 300 ლარად იყიდება, მაგრამ ამავე დროს Intelligence Holding-ი კომპანიის სესხებს საუბარია თითქმის 16 მილიონი დოლარი და 12 მილიონი ევროს კაპიტალში შეტანაზე აცხადებს. შვეიცარიაში დაფუძნებული კომპანია მეღვინეობა ხარებას მფლობელი 2016 წლის ბოლოს გახდა და აქვაგეოში ინვესტორის შესვლის გადაწყვეტილება ჯერ კიდევ 2018 წლის სექტემბერში იყო მიღებული. გაცნობეთ კიდეც ამის შესახებ, თუმცა ამ დრომდე ოფიციალურად ეს ყველაფერი არ გაფორმებულა. აღსანიშნავია, რომ აქვაგეომ 2018 წლის მაისში დაასრულა ახალი საწარმოს მშენებლობა და ამ პერიოდში საწარმოს ასაშენებლად განხორციელდა თითქმის 14 მილიონი ლარის ინვესტიცია. საწარმო აქტიური ფუნქციონირება დაიწყო ივლისის თვეში და ბაზარზე გამოჩნდა კომპანიის ახალი პროდუქტიც, გაზირებული მინერალური წყალი, კობი და წარმატებები ხარებავებს. აბა თქვენ იცით, წინ კიდევ ძალიან ბევრი ახალი ამბავი გველის, ეს არ ეხება მხოლოდ ცხადია სნოს და მინერალურ წყლებს, მოკლედ არც იფიქროთ გადართვა, ჩონჩებით საქმიანები დილიდან და ვიწყებთ ახალ ამბებს. ტექნობუმმა გაყიდვების შემცირების გამო 4 ობიექტი დახურა, ბანკებმა ბოლო 1 წელიწადში ჯამში 46 ფილიალი და სერვის ცენტრი დახურეს. ეს 1 აპრილისთვის მზადებაა, მას შემდეგ რაც პარლამენტში განვიხილავთ სხვადასხვა თემებს. ეს კი თბილავი ამშენის 100-ზე მეტი თანამშრომლის გაფიცვის კადრებია, 100-ზე მეტი თანამშრომლები დღემდე გაფიცულია. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მიერ კი 2019 წლისთვის დაანონსებული სამიზნე ბაზრებიდან საქართველოს ქვეყნების 84%-ან პირდაპირ ავიარეისები უკვე აქვს. მოკლედ ჩვენ იმ დონეზე ვიჩქარეთ გუშინდელი კომიტეტის გადამკიდე, რომ ვატყობ, რომ პირველი საკითხი, რომელიც საერთო სულისკვეთებით დაიხურა გუშინ, გულისხმობ ეროვნული ბანკის რეგულაციების განხილვას, იმის გამოისორობით, რომ იქნებდა გვემსჯელა PBZ ბანკის თემაზე. ვატყობ, რომ უკვე ამის შეჯამებას დავიწყეთ, ასე რომ BMG მიეხმარება ყველა მოქმედ სუბიექტს, რომელიც იმედია აპრილისთვის მოიყრის თავს პარლამენტში და 1 აპრილს ყველანი ერთად გავიღიმებთ და ალბათ შესაბამის შეტარებით დასერიოზულებულ დასკვნებს გამოვიტანთ რეგულაციების დადებითი და უარყოფითი შედეგებიდან გამომდინარე. რა იყო განჭრეტადი და რეალურად რა დაუკვეთეთ და რა მივიღეთ. ანა ლაპიაშვილის წარდგენის დროა. ეს წარდგენას უკვე სრულად ფორმალური გახდა. ანა დილამშვიდობის. დილამშვიდობის, გიორგი. საინტერესო ამბები გვაქვს? საინტერესო ამბები გვაქვს, მაგრამ არაფონია რა ამ ამბებმა ჯამში ჩვენ მოგცეს შესაძლებლობა ის კონკრეტული სტატისტიკა შევქმნათ, რომელიც სწორედ ამ ახალი რეგულაციებიდან გამომდინარე მთავარ ინტერესს იწვევს რეალურად რა შეიცვალა ბაზარზე, მას შემდეგ რაც 1 იანვრიდან დაკრედიტების ახალი და შედარებით გამკაცრებული რეგულაციები ამოქმედა. ამ სტატისტიკას ველოდებით ეროვნული ბანკისგან ყობა კომიტეტის მისვლისას თუ მისვლის გარეშე ნებისმიერ შემთხვევაში. არა, ამ თემასთან დაკავშირებით რომ აუცილებელია მისვლა და სხვათა შორის არგუმენტი, რომელიც ეროვნულმა ბანკმა თქვა, რომ დასაქმების აბსოლუტურად და პირველი კვარტალი იძლევა საშუალებას. ჩვენ ვხედავთ და ეს უკვე მედიის საქმეა, რომ ჟურნალისტები ან რასაც ვაკვირდებით და მედია რასაც აკვირდება, შედეგები გარკვეულწილად
შეიძლება ზოგიერთი ბიზნესისთვის სავალალოც იყოს, მაგრამ ის რომ ასე ვთქვათ, ამისი სწორუპოვარი ანალიზი შესაძლებელია მხოლოდ მინიმუმ პატლის დასვლის შემდეგ ამაში ეროვნულ ბანკს და კომპანიას მეთანხმების სრულად. საჭირო არა მხოლოდ ეროვნული ბანკის განყოფილების სტატისტიკა, არამედ ცალკეული ბიზნესებისგანაც და ეკონომიკის სამინისტროსთვის მნიშვნელოვანი იქნება თავმოყრა ამ ყველაფრის, მათ შორის საომავლო გეგმებისათვისაც. მოკლედ, ცალკეულ შემთხვევებზე ვისაუბრებთ დღეს, იმიტომ რომ ესეც საინტერესო არის ჩვენი მაყურებლისათვის. ტექნობუმმა, როგორც გიორგი მახსნა, გაყიდვების შემცირების გამო 4 ობიექტი დახურა. BMG-ის კომპანია ტექნობუმის დამფუძნებელი ეუბნება, რომ 1 იანვრიდან ამოქმედებული საბანკო რეგულაციების გამო გაყიდვები განახევრებულია. მისი თქმით, რეგიონში განთავსებული 4 ობიექტი გაყიდვების შემცირების გამო ფუნქციონირებას უბრალოდ ვეღარ გააგრძელებს და ის აღნიშნავს, რომ 2019 წლის იანვარში გასული წლის ამავე თვესთან შედარებით გაყიდვები 50%-ით იყო შემცირებული. ამასობაში ბანკებმა ფილიალები და სერვის ცენტრები დახურეს. 1 თებერვლისათვის მომსახურების ქსელი 929 ობიექტით არის წარმოდგენილი, მაშინ როდესაც გასულ წელს მათი რიცხვი 46-ით მეტი იყო. 1 თებერვლისათვის გაცხადებული საწესდებო ფონდი იყო 1,80 მილიარდი, სააქციო კაპიტალი 5 მილიარდ 200 მილიონ ლარამდეა გაზრდილი. კრება წინა წელთან შედარებით ბაზარზე 8-დან 2 სადეპოზიტო დაწესებულება რჩება 65 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია, ანუ 10-ით ნაკლები ვიდრე ეს 1 წლის წინ იყო და 1000 სავალუტო ჯიხურია. ამ შემთხვევაში 1 წლიან შუალედში კლება 127 სავალუტო ჯიხურის ტოლია. ეროვნულმა ბანკმა კიდევ 50 მილიონის ოფციონები გამოიტანა. გუშინ იანვარ-თებერვალში სულ 200 მილიონია გამოტანილი და აქედან უკვე 150 მილიონის განთავსებულია. ეროვნულ ბანკში GBC-ს დაუდასტურეს, რომ ოფციონების დიდი ნაწილი უკვე განაღდებულია, დეტალური მაჩვენებლები კი მარტში გამოქვეყნდება. სავალუტო აუქციონის ეს ალტერნატივა ეროვნულმა ბანკმა წელს დანერგა. ახალი ინსტრუმენტით ინტერვენციის მიახლოებული მოცულობა და პერიოდი ცნობილია ბაზრისთვის და ეროვნული ბანკის ჩარევა უკვე სიურპრიზი აღარ არის. ოფციონისვა და 1 თვე არის. ოფციონით შესყიდული 47.9 მილიონი დოლარის გარდა ეროვნულ ბანკს წელს სავალუტო ინტერვენციებით 135 მილიონი აქვს შესყიდული. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ბაზრიდან 180 მილიონ დოლარზე მეტია ამოღებული. და გაფიცვა, რომელზეც ვისაუბრეთ, ნაწილობრივ თბილავი ამშენის ასე მეტი თანამშრომელია გაფიცული, მინიმალური ხელფასის მატება და პრემიალური სისტემის დაბრუნება. ეს არის ის ორი ძირითადი მოთხოვნა, რასაც ისინი ადმინისტრაციას უყენებენ. თბილავი ამშენის საწარმოში დღეისთვის საშუალო ხელფასი 607 ლარია, დასაქმებულები კი მინიმალური ხელფასის 1250 ლარამდე გაზრდას ითხოვენ. ადმინისტრაციაში ამბობენ, რომ კომპანია კონტრაქტებზეა დამოკიდებული და ხელფასების გაზრდის საშუალება მათ არ აქვთ, რაც შეეხება პრემიალურ სისტემას, ამ შეთავაზებას დამსაქმებელი იღებს, თუმცა გაფიცულების თქმით, ეს მათ მოთხოვნილ მინიმალურ ზღვარსაც არ ითვალისწინებს. იმ შემთხვევაში, თუ გაფიცულების მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება, ისინი საწარმოო პროცესს ამბობენ, რომ არ დაუბრუნდებიან და პერმანენტულ აქციებს გააგრძელებენ. დაგეგმილია აქციები დღესაც. თავად სამსახურის ადმინისტრაცია კი აცხადებს, რომ ვიდრე თანამშრომლები გაფიცულები იქნებიან, მათ მოუწევთ ალტერნატიული სამუშაო ძალა იპოვონ. ჩვენ მოლაპარაკებას ვცდილობთ, რომ ვაწარმოოთ გაფიცვის სახით მინიმალურ ხელფასზე შეთანხმებით, რაც არის 1250 ლარი თანხა და ამ 1250 ლარ თანხასთან ერთად უნდა მოხდეს კომპეტენციის ფარგლებში ხელფასების მატება, ну სხვადასხვა პროცენტებით, რა თქმა უნდა, ეს უკვე ინდივიდუალურად ამაზე უნდა იმუშაოს ადმინისტრაციამ. ამ ნაწილში ვერანაირ ნაბიჯებს დღევანდელი მოცემულობით ვერ გადავთქვამთ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თლიანად ვართ კონტრაქტებზე დამოკიდებული, შესაბამისად შემოსავლები რასაკვირველია განაწილდება მუშაობ სამსახურეებზე. ჩვენ სამსახურო პროცესს ვერ შევაჩერებთ, შესაბამისად კადრებიც არსებობს საქართველოში, პროფესიონალები, რომლებიც ამ გაფიცვის პერიოდში ჩაანაცვლებენ გაფიცულ ხალხს. ქუთაისიდან სვანეთისკენ მიმავალი გზის რეაბილიტაცია განხორციელდება, რისთვისაც 33.5 მილიონიანი ტენდერია გამოცხადებული. წინადადების წარდგენის ვადა 26 მარტს უნდა მოიწუროს. ამ ტენდერის ფარგლებში გზის პირველი დაახლოებით 12 კილომეტრიანი მონაკვეთის განახლებაა დაგეგმილი. ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც ამ სარეაბილიტაციო გეგმაში ხვდება, ეხება გზას, რომელიც ზუგდიდი ჯვარი მესტიე-ლარსის საავტომობილო გზას მესტიისა და ლენტეხის მუნიციპალიტეტების ადმინისტრაციულ საზღვარზე ზაგარის უღელტეხილთან
ხელს უერთდება ამ გზებმა ტურისტების ნაკადის ზრდის გამო განსაკუთრებული დატვირთვა შეიძინა. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდი კი ქობულეთში ნაპირდაცვის და ბულვარის მოწყობის სამუშაოებს ახორციელებს. პროექტი მთავრობის დაფინანსებით მიმდინარეობს და მისი ღირებულება დაახლოებით 6 მილიონი ლარია. სარეაბილიტაციო სამუშაოები კილომეტრზე მეტი სიგრძის სანაპირო ზოლის აღდგენას და ბულვარის მოწყობას ქვაფენილით ქობულეთის ნაპირსამაგრის სამუშაოების დასრულების შემდეგ ითვალისწინებს. ასევე მოეწყობა ბულვარის ახალი ინფრასტრუქტურა, გაიზარდება კურორტის სანაპირო ზოლის პარამეტრები და შემცირდება შტორმის დროს ტალღების ზემოქმედება, რაც ტურისტებსა და ადგილობრივ მოსახლეობას, როგორც უწყებაში განმარტავენ, კიდევ უფრო მოწესრიგებულ და დაცულ სანაპირო ზოლს შესთავაზებს. მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს ნაპირდაცვისა და ბულვარის მოწყობის სამუშაოებს. აღნიშნული პროექტი მეორე წელია, მეორე ფაზა მიმდინარეობს. პირველ წელს შესრულდა ძირითადი სამუშაოები, ხოლო წელს აღნიშნული პროექტი დასრულდება და საბოლოო ჯამში 1900 მეტრიანი მონაკვეთი იქნება განახლებული, ნაპირი იქნება დაცული შტორმისაგან. საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია ვალეში წყლის ამორტიზებული სისტემის რეაბილიტაციას აპრილში დაიწყებს, ვინც შეასრულებს სამუშაოებს. ამასთან დაკავშირებით ტენდერში გამარჯვებული კომპანია უახლოეს დღეებში გამოვლინდება. ვალეში წყალმომარაგების სისტემა ამორტიზებული და ქალაქს წყალი დღის განმავლობაში მხოლოდ 6 საათით მიეწოდება. წყლის დანაკარგის შესაბამისად დიდია. პროექტის დასრულების შემდეგ კი წყლის ცენტრალიზებული სისტემის არარსებობით გამოწვეული პრობლემები უნდა მოგვარდეს და შესაბამისად გაუმჯობესდეს ხარისხი. დაგეგმილი სამუშაოების ფარგლებში ასევე რეაბილიტაცია ჩაუტარდება წყლის არსებულ ცენტრალურ სათავე ნაგებობას და 2 რეზერვუარი აშენდება. მოეწყობა 8 ჭაბურღილი და მაგისტრალური მილსადენი. ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის 2019 წლის ბიუჯეტიდან მერიის და საკრებულოს თანამშრომლების შრომის ანაზღაურებაზე 1,715,000 ლარი დაიხარჯება. კახეთის ხმას ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის მერმა უთხრა, რომ საჯარო მოხელეების სახელმწიფო ფონდი იანვრიდან გაიზარდა. ჯონდომ დივნიშვილის ინფორმაციით არჩევითი თანამდებობების პირების ყოველთვიური ანაზღაურება უცვლელი დარჩა. იანვრიდან საკრებულოს და მერიის თანამშრომლების ხელფასის გაზრდილია, მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელი პირების შრომის ანაზღაურება კი არ მომატებულა. წლევანდელი ბიუჯეტიდან სახელმწიფო ფონდისთვის 1,715,000 ლარი დაიხარჯება, განმარტავს კახეთის ხმასთან დივნიშვილი. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მიერ 2019 წლისთვის დაანონსებული სამიზნე ბაზრებიდან საქართველოს ქვეყნების 84%-თან პირდაპირი ავიარეისები უკვე აქვს. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მიერ დასახელებული 25 სამიზნე ბაზრიდან, სადაც წელს საქართველოს მარკეტინგულ კამპანიას კიდევ უფრო გააქტიურებს, 21 ქვეყანასთან პირდაპირი ავიარეისები არსებობს. შესაბამისად, სამიზნე ბაზრებიდან დარჩენილია 4 ქვეყანა, სადაც ამ დროისათვის საქართველოს პირდაპირი ავიამიმოსვლა ჯერჯერობით არ გააჩნია. ფრანგული Air France საქართველოს საავიაციო ბაზარზე ოპერირებას 31 მარტიდან იწყებს რეგულარული ფრენები პარიზი, თბილისი, პარიზი, საჰაერო ხაზზე. 2019 წლის 23 ოქტომბრამდე კვირაში ორჯერადი სიხშირით წინასწარი ინფორმაციით ზაფხულის სანავიგაციო სეზონიდან რეგულარული საჰაერო მიმოსვლა თბილისსა და პარიზს შორის კვირაში 4 ჯერ შესრულდება. პოპულარული ამერიკული სამოგზაურო გამოცემა თრილისტი საქართველოს 2019 წლის 20 ტურისტულ მიმართულებას შორის ასახელებს, რომელიც ამერიკელებმა აუცილებლად უნდა მოინახულონ. თრილის თვეში 20 მილიონზე მეტი მკითხველი ყავს. სიაში საქართველოსთან ერთად არის რუმინეთი, პოლონეთი, მონტენეგრო, სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკა, ნეპალი და სხვა ქვეყნები. ეს ის ადგილებია, სადაც თრილისტი ამერიკელ ტურისტებს ურჩევს, რომ იმოგზაურონ. ჟურნალისტმა ბენჯამინ კემპერმა საქართველოს სხვადასხვა კუთხეში ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მოწვევით თავად იმოგზაურა და ახლა მკითხველს საქართველოს ტურისტულ მიმართულებებს თავად აცნობს. ახალი ტურისტული შემოთავაზება უძველესი სამყარო სტუმართ მასპინძლობით და სითბოთი ეს საქართველოა, წერს კემპერი.
2019 წლის იანვრის სტატისტიკის მიხედვით საქართველოს მოქალაქეები შენგენის ზონის ქვეყნებიდან ყველაზე ხშირად გერმანიაში მიემგზავრებოდნენ. ამის შესახებ ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტრომ განაახლა. ბოლო მონაცემების მიხედვით გაირკვა, რომ წლის იანვარში საქართველოს მოქალაქეებს საზღვრის კვეთაზე უარი 13 ქვეყანაში ეთქვათ, ხოლო 24 ქვეყნიდან 347 მოქალაქის დეპორტაციაა განხორციელებული. დეტალები შეგვიძლია თათია ჩაფიჩაძის და ნიკა შელიას ერთობლივ გრაფიკულ სიუჟეტში ვნახოთ. იანვარში საქართველოს მოქალაქეები შენგენის ზონის ქვეყნებიდან ყველაზე ხშირად გერმანიაში გაემგზავრნენ. ამ ქვეყანაში მიმდინარე წლის იანვარში საქართველოს 7449 მოქალაქე გავიდა. 4172 გაემგზავრა იტალიაში, ხოლო 3336 პოლონეთში. რაც შეეხება ქვეყნების ტოპ 3-ს, საიდანაც იანვარში საქართველოდან ყველაზე იშვიათად გაემგზავრნენ, ასე გამოიყურება ისლანდია 1, სლოვენია 3 და სლოვაკეთი 4 გამგზავრება. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ წარმოდგენილი სტატისტიკით საზღვრის კვეთაზე უარი საქართველოს მოქალაქეებს 13 ქვეყანაში ეთქვათ, მათ შორის იტალია ლიდერობს, სადაც საქართველოს მოქალაქეთა შესვლაზე 39 უარი დაფიქსირდა. მეორე ადგილზე 37 უარით კვიპროსი, მესამეზე კი 27-ით ესპანეთია. რაც შეეხება დეპორტაციას, ყველაზე მეტი საქართველოს 7 მოქალაქე თურქეთიდან გამოაძევეს. დეპორტაციის მაჩვენებლით მეორე ადგილზე 82-ით ისრაელია, მესამეზე კი 65-ით გერმანია. ხოლო თითო საქართველოს მოქალაქე გამოაძევეს დანიიდან, მალტადან, უკრაინიდან, პოლონეთიდან, პორტუგალიიდან და უნგრეთიდან. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ეროვნული ეროვნული სააგენტო აღნიშნავს, რომ ამინდი საქართველოში დღეს განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასებისა და სამხრეთიდან მოქმედი შედარებით თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. უმეტეს რაიონში იქნება ნალექი, მთაში თოვლის სახითაც. ზოგან იქროლებს ძლიერი ქარი, სოხუმში მაგალითად დღის განმავლობაში წვიმის ფონზე იქნება 6 გრადუსი, წვიმა და 6 გრადუსია მოსალოდნელი ბათუმშიც და ქობულეთშიც. ქუთაისში და ზუგდიდში კიდევ 1 გრადუსით ნაკლები იქნება ტემპერატურა და 5 გრადუსი დაფიქსირდება და აქაც იწვიმებს. ანაკლიაში 6 გრადუსამდე თბება ჰაერი და წვიმა, მოსალოდნელი ოზურგეთშიც წვიმა და 6 გრადუსი იქნება. ონში მოთოვს და 0 გრადუსია დღის განმავლობაში ტემპერატურა ნავარაუდავი, გორში მცირე თოვლჭყაპი იქნება და 4 გრადუსი, ისევე როგორც ცხინვალში. მარნეულში მცირე წვიმის ფონზე მაქსიმალური ტემპერატურა 6 გრადუსს მიაღწევს, რუსთავშიც მცირე წვიმა მოსალოდნელი და მაქსიმუმ 7 გრადუსი დაფიქსირდება. ახალციხეში მოთოვს და 5 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში, ბორჯომში 2 გრადუსამდე გათბება ჰაერი და აქაც თოვლია მოსალოდნელი. ბაკურიანსა და ახალქალაქში -2 გრადუსი იქნება და აქაც მოთოვს დღის განმავლობაში. სტეფანწმინდაში მცირე თოვლი იქნება, შედარებით თბილა, მაგრამ მაინც ყინავს და 0 გრადუსი იქნება ტემპერატურა. თელავში მცირე წვიმას და მაქსიმუმ 6 გრადუსს ელოდებიან დღის განმავლობაში და რაც შეეხება თბილის, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს დედაქალაქში. იქნება მცირე წვიმა და იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. ზოგჯერ ძლიერიც. დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 7 გრადუსი. ეხლა რამ აქვს სათქმელი აუცილებლად და ანამ გამოაცხადა, რომ ქუთაისში იქნება წვიმა და ჰაერის ტემპერატურა გათბება მაქსიმუმ 5%-მდე, ხო? 5 გრადუსამდე ბოდიში. ხოდა მე სუფლიორზე ეხლა მზადა მაქვს, რომ შენიერი ამინდია დღე ექნება, დღეს დარწმუნებული ვარ ქუთათურებს. დარწმუნებული ვარ ასე. ანუ ეგ შენიერი ამინდია ქუთაისში. 20 ფებრუარია. მოკლედ მე მზეს სადღაც -2 გრადუსია დღეს. მე მზეს გისურვებთ მთელ საქართველოში. აუც კარგია წვიმა და რა თქმა უნდა ყინვებით ზამთარში ეს ნორმალურია, მაგრამ რატო გავაკეთე ახლა ეს შესავალი ქუთაისისთვის? მარკეტერმა კიდევ ერთი საოცარი ვიდეო გამოაქვეყნა, რომლის ავტორებმაც მშვენიერი პოზიციონირება მოუფიქრეს ქალაქს. ქალაქი, რომელიც მართლა ღიმილთან ასოცირდება ყველაფერს საუკეთესოსთან და სარეკლამო სააგენტო Digital Kitchen Studios მიერ მომზადებული ეს ვიდეო მინდა ვნახოთ. ვიდეო რგოლი ორი პერსონაჟის მეშვეობით ხალისიანად და მოკლედ მოგვითხრობს ქალაქის არაჩვეულებრივი ღირსშესანიშნაობების შესახებ. ორ წუთში ჩატეული სიყვარული ქუთაისი, რომელიც მართლა გვაჯერებს, რომ აქაურობა საინტერესო და აუცილებლად მოსანახულებელია.
2019 წლის გაზაფხულზე იაპონიაში პროექტის საქართველო ღვინის სამშობლო განხორციელება იწყება. ქართული ღვინის ისტორიისადმი მიძღვნილი ექსპოზიცია 2019 წლის 10 მარტს გაიხსნება და ის 7 მაისამდე გაგრძელდება. იაპონელი პარტნიორების მნიშვნელოვანი კონტრიბუცია პროექტში უახლესი ტექნოლოგიის გამოყენებით უძველესი ქართული კულტურის და ღვინის ისტორიის გაცოცხლება. ამ პროექტის ფარგლებში დაგეგმილი გამოფენა საზეიმოდ გაიხსნება და მას საქართველოს პრემიერ-მინისტრი და საქართველოს და იაპონიის მთავრობის წარმომადგენლები დაესწრებიან. უფრო მეტი ინფორმაციის გარკვევას ახლა მარიამ ადამიანოვას სტუმრებთან ერთად შეეცდება. მარიამ, დილამშვიდობის. ანა, დავამატებ ასევე ღონისძიებაზე იმასაც, რომ ექსპოზიცია აერთიანებს უნიკალურ არქეოლოგიურ ექსპონატებსა და თანამედროვე ტექნოლოგიებს, რომლის კონცეფციაც დაფუძნებულია ქართული ღვინის კულტურის უნიკალურობის წარმოჩენაზე. გამოფენის სტუმრებს შესაძლებლობა მიეცნებათ ინტერაქციის დახმარებით იმოგზაურონ უძველესი ღვინის სამშობლოში საქართველოში. პროექტის ფარგლებში ასევე არაერთი მნიშვნელოვანი ღონისძიებაა ჩანიშნული. სპეციალური ვებგვერდიც კი შეიქმნა. ეს ყველაფერი კი მნიშვნელოვანია საქართველოს როგორც ღვინის სამშობლოდ პოზიციონირების კუთხით ქვეყნის საერთაშორისო იმიჯისა და პოპულარიზაციისთვის და ხელს უწყობს ჩვენი ქვეყნის ტურისტული და საინვესტიციო პოტენციალის კიდევ უფრო გაზრდას. სწორედ ამ თემაზე სასაუბროდ მასპინძლობთ დილიდან ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილეს დავით ტყამალაძესა და ასოციაცია ქართული ღვინოს აღმასრულებელ დირექტორს თინა კეზელს. დილამშვიდობისა. მადლობა სტუმრობისთვის. ძალიან მაგარ პროექტზე უნდა ვისაუბროთ და ძალიან მიხარია. პირველ რიგში დავიწყოთ, რა არის მთავარი მიზანი მიღმა იმისა, რომ როგორც აღნიშნა ქართული ღვინის და ქვეყნის პოპულარიზაციის კუთხით კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. სწორად აღნიშნეთ ანონსში ზუსტად ესეა და ეს პროექტი და ანალოგიური პროექტები ზუსტად საქართველოს პოპულარიზაციას პირველ რიგში საქართველოს პოპულარიზაციას უწყობს ხელს და მე უკვე თქვათ ამ შემთხვევაში ღვინის კულტურის გაცნობას იმ ქვეყნისთვის და ამ ქვეყნის სტუმრებისთვის, რომლებიც მოინახულებენ ამ ექსპოზიციას ზოგადად. ორი სიტყვით მოკლედ ეს. რა შედეგებზე ვართ ორიენტირებული, აი ეს მაინტერესებს და რომ შევაფასოთ ბორდოს პროექტის, როდესაც დასრულდა, რა შედეგი მივიღეთ და რა შედეგებზე ვართ ორიენტირებული უკვე იაპონიაში ღონისძიების დასრულების შემდეგ. ეს პრაქტიკულად გაგრძელება არის ბორდოს პროექტისა. ის იყო ეს პირველი ჩანაფიქრი, რომლითაც დავიწყეთ აი ეს ციკლი რაღაც ღონისძიებების, რომელიც წესით უნდა იმოგზაუროს მსოფლიოში რამოდენიმე წლის განმავლობაში. ბორდოს პროექტი უშუალოდ საფრანგეთზე გათვლილი პროექტი არ იყო, ეს იყო იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ქართული ღვინის წარდგენა, როგორც უძველესი კულტურისა, მეღვინეობის მსოფლიო ცენტრის, ასე ვთქვათ, და ამდენად იყო ბორდო ჩვენთვის მნიშვნელოვანი. ეს არ იყო ესე იგი გაყიდვებზე გათვლილი საფრანგეთში. მარტივად რომ ახსნათ, იმიტომ ხშირად ისმის ხოლმე ეს შეკითხვა. რაც შეეხება იაპონიას, ეს ბაზარი შევარჩიეთ საფრანგეთის შემდგომ. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან დიდი არის ძალიან ინტერესი იაპონიის ბაზარზე ამჟამად ქართული ღვინის და არა მხოლოდ ზოგადად ქართული კულტურის მიმართ. და ჩავთვალეთ, რომ აი ესეთი მასშტაბის პროექტი, აი ახლა გაღვიძებული ინტერესის ფონზე იქნებოდა ძალიან დროული. და რას ველოდებით, ანუ გაყიდვების ზრდას ველოდებით, პოპულარიზაციას მეტად, აი რა შედეგებზე ვართ ორიენტირებული? გაყიდვების ზრდას ერთმნიშვნელოვნად, იმიტომ რომ ისედაც დიდი ინტერესია და დაიწყო უკვე პატარა მასშტაბით, რასაკურველია იაპონია მაინც ქართული ღვინის გაყიდვები, მაგრამ იმდენად დიდი ინტერესია, რომ ჩვენ რეალურად ველი ძალიან ბევრი დაინტერესებული იმპორტიორია, რომელიც ძალიან ელის ამ პრეზენტაციას. 2 თვის განმავლობაში ქართულ კომპანიებს ექნებათ საშუალება, რომ გაყიდონ ღვინო უკვე მთელი ამ ხნის განმავლობაში გამოფენის მსვლელობისას. და ძალიან ბევრი ბიზნეს შეხვედრა იქნება, პირდაპირ კონტაქტზე გავლენ იმ იმპორტიორებთან, რომლებიც თქვა აქ ჩამოყვანა გჭირდება ხოლმე, ჯგუფებად ჩამოყვავს, მაგრამ ეხლა ეს არის მათთვის კიდევ ერთი დიდი პლატფორმა იმისთვის, რომ კონკრეტულად უკვე იაპონიაში დაამყარონ ეს კონტაქტები. გარდა გამოფენა გაყიდვისა, მაინტერესებს რა აქტივობები არის ჩანიშნული ამ დროის განმავლობაში, რა დროშიც არის ჩანიშნული ეს გამოფენა იაპონიაში, ანუ რას გაეცნობა იქ მოსული დამთვალიერებელი და როგორ აპირებთ ქართული ღვინის პოპულარიზაციას ბაზარზე? ესე იგი, როგორც ბორდოში ეს პროექტი მოიცავს, ესე იგი, ერთის მხრივ არის ისტორიული ნაწილი, ეს არტეფაქტებზე დაფუძნებული სამეცნიერო კვლევის კიდევ ერთხელ ხაზგასმა, რომელიც 2017 წლის ბოლოს ესე აიტაცა მსოფლიო მედიამ საუბარი იმაზე, რომ უტყუარად საქართველოს უკვე მიიჩნია სამეცნიერო წრეებმა გადასტურებულად, რომ არის საქართველოს ღვინის სამშობლო. ამის გარდა გვაქვს მთელი რიგი ღონისძიებები, მაგალითად კულტურული პროგრამა, კულინარიული,
იცით თქვენ რომ ქართული სამზარეულო ასევე უდიდესი პოპულარული საგრეგობს და ამასაც უკვე პროფესიულ დონეზე ნელ-ნელა ეს დემონსტრირებას უკვე ვახდენთ მსოფლიოში. სულ ახლახან ჩატარებული ბოქს დორის და სირას მსოფლიო ჩემპიონატი და აქა წევრიანება ცხადყოფს ამას. აქედან გამომდინარე, როგორც ღვინო, ისე კულინარია, იქნება საინტერესო მასტერკლასები მოწვეული თქვათ ღვინის მაგისტრების შესრულებით და რამოდენიმე უშუალოდ ქართული ღვინის წარმოებლების, ქართული კომპანიების მიერ ორგანიზებული თქვათ ღონისძიებები, რომელიც ერთის მხრივ იქნება თქვათ აქცენტი ღვინოზე, მეორე მხრივ რაღაც კულტურული მომენტი იქნება და გაჯერებული არის მთლიანად აი ეს ორი თვე ზუსტად აი ესეთი ღონისძიებები. მე არ მინდა სურპრიზი მინდა დავიტოვო, შეახლე მინდა დავიტოვო შემდგომში გასაჟღერებლად და ბევრი დეტალი არ მინდა გავახმაურო ეხლა ალბათ. ხაზგასმით მინდა აღვნიშნო საიტი, რომელიც შეიქმნა, რომელიც სატესტო რეჟიმშია და ჯერჯერობით ინფორმაცია, როგორც ვიცი, არ არის განთავსებული, გუშინ შევამოწმე ზუსტად. რა ინფორმაციის განთავსება იგეგმება საიტზე და რას ემსახურება უშუალოდ საიტი, რომელიც როგორც ვიცი, ორ ენაზე იქნება? ეს არის ჩვენი პარტნიორების მიერ, Sony Music Communication-ის მიერ გაკეთებული ვებგვერდი, სადაც რომელზეც განთავსდება ყველა ეს ინფორმაცია ამ პროექტთან დაკავშირებით. და რაც თავად ტექნიკურად თქვათ იაპონიაში ვიზიტორი ამ გვერდის და მსურველი გამოფენაზე მოხვედრის გაეცნობა კალენდარს და შესაბამის თქვათ იქ ღონისძიებებზე იყიდის თქვათ დასაცრებ ბილეთებს შეუკვეთავს ღვინოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საიტი სრულფასოვნად ალბათ 2 დღეში გაეშვება. და უკვე ჩვენც შეგვიძლია ისე როგორც დანარჩენ მსოფლიოს ნახოთ ყველა დეტალი ამ გამოფენის და ამ პროექტის შესახებ. კიდევ ერთ პროექტზე მინდა ვისაუბრო, რამდენად გაქვთ ინფორმაცია, როგორც ვიცი, უშუალოდ ამ გამოფენაზე ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ახალ პროექტის პრეზენტაციას წარადგენს ღვინის გზა, ასე ვქვია. რას გულისხმობს ეს პროექტი? ალბათ თინათ ჩაერთოს მინდა, იმიტომ რომ ნაწილობრივ ასოციაციის 8 წლიც არის რამოდენიმე წლის წინ ამ პროექტის გაშვების და ინიციატივის ზოგადად საქართველოში ძალიან საინტერესო პროექტი. უბრალოდ ეს არ არის თქვენ გააჟღერეთ რომ სიახლე. ეს შეიძლება იაპონური საზოგადოებისთვის იყოს მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ზუსტი კონკრეტული თქვათ პაკეტებით ჩადიან გულისხმობ ტურისტულ პაკეტებს, ტურისტულ შეთავაზებებს ტურისტებისთვის, იაპონელებისთვის და შესაბამისად შეთავაზებენ კონკრეტულ უკვე ამ კონტექსტში ღვინის საქართველოს ღვინის გზა ამ კონტექსტში შეთავაზებულ თქვათ პროექტს. მან ყველაზე მნიშვნელოვანი ის რა რომ საერთოდ წარვადგენთ ახლა საქართველოს არამხოლოდ ღვინის კუთხით, არამედ ზოგადად კულტურას, თავისთავად ტურისტული განვითარება მით უმეტეს იაპონიის ბაზარზე ძალიან მნიშვნელოვანი არის და სწორად მიწოდებული პროდუქტი. ძალიან ბევრი შემთხვევა რომ თუნდაც იაპონელი ტურისტები ჩამოდიან და აქედან მიაქვთ არა ყოველთვის სწორი ინფორმაცია არ აქვს. რასთან დაკავშირებით თუ შეგიძლიათ რომ დააზუსტოთ? მაგალითად, როდესაც არ არის ზუსტად მონიშნული მარშრუტები, შეიძლება მოხდნენ რაღაც ისეთ ადგილას, სადაც ინფორმაცია სამწუხაროდ ვერ აწვდიან დაზუსტებით. და მე არის ბევრი გაუგებრობა, თუნდაც ქართულ ჯიშებთან დაკავშირებით, ქვევრის ტექნოლოგიასთან და ბევრი სხვა. ამიტომ გვინდა რომ იყოს ძალიან ზუსტი ინფორმაცია ადგილობრივების მხრიდან მოდის. რასაკვირველია ხარ, როცა ეს არაპროფესიულად ხდება, თან ეს ძალიან ქართული ჩვევა არის, რომ მით უმეტეს როცა ღვინოს ეხება, ყველა მიცის ყველაზე უკეთ რომელია კარგი ღვინო, რა უნდა მოყოს. არა, ხო, ეს არის კი, ან პირიქით მოზღვავება ინფორმაციისა, რაღაცა ლეგენდების და ასე შემდეგ. ეს ერთი მხრივ კარგია, მაგრამ ამას თუ არ მიყვა და თუ არ გამყარდა ეს რაღაცა კონკრეტულად საინტერესო და სწორი ინფორმაციით, მაშინ ვერ არის კარგი საქმე. და ზუსტად ტურიზმის ადმინისტრაცია უეხმარება აი ამ საქმეში, რომ ისეთ პედანტ ხალხს, როგორც იაპონელები არიან, ზუსტად უკვე კონკრეტული ასე ვთქვათ, პაკეტები ვახსენეთ, ჩაახვდეს, თავაზობს ზუსტად აი ამას. მან რა არის მნიშვნელოვანი, რომ თვითონ ეს პროექტი ღვინის გზა, რომელიც რამოდენიმე წლის წინ დაიწყო, რომ ეხლა ის დასრულდეს და მიეცეს ჯერთი ეს პროექტია, რომელიც მუდმივად უნდა გამდიდრდეს, იმიტომ რომ ახალი ობიექტები ემატება და რომ მან მიიღოს ისეთი ფორმა, როგორიც აქვს მსოფლიოში ყველა ქვეყანაში არსებობს ეს პროექტი, რომელშიც იწარმოება ღვინო. რომ შევაჯამოთ პროექტის დასრულების შემდეგ მაისში, შეიძლება თუ არა ვთქვათ, რომ მოიმატებს ქართულ ღვინოზე დაინტერესება, მომხმარებელთა რაოდენობა და გაიზრდება თუ არა პოპულარიზაცია და დაემატება თუ არა კიდევ ერთი ბაზარი ქართულ ღვინოს, ანუ იაპონიის სახით. რა თქმა უნდა, ამის რეალური გათვლა პროგნოზი არსებობს და ჩვენ გვჯერა ამის სასაკვირველია და არა მხოლოდ იაპონიაში, ჩვენ ვაპირებთ ზოგადად იაპონია ავირჩიეთ ლირიული თვალსაზრისით, ვინაიდან ამომავალი მზის ქვეყანა არის, ძლიერი ქვეყანა აზიაში, აი ზუსტად აქედან გვინდოდა
და ამ პროექტის განხორციელება. დაწყება უბრალოდ თუ ეს დაიბადა ბორდოში, ეხლა ვიწყებთ თქვა იაპონიიდან. შემდეგ ქვეყანა რომელიც? შემდეგ ქვეყანა მუშაობთ, ეს არის ჩინეთი და კორეა, რომელიც დაწინაურდება, სადაც უფრო მზარდ ვიქნებით, სადაც უფრო ხელსაყრელი პირობები იქნება ჩვენი ქვეყნისთვის და ასე შემდეგ, უამრავი კომპონენტი ალბათ იქ, მაგრამ ზუსტად ის რომ იაპონიაში ვიწყებ და იაპონია როგორც უდიდესი გავლენის მქონე ქვეყანა ზოგადად სოფლიოში და ამ შემთხვევაში აზიაში ტონის მიმცემი არის ამ თვალსაზრისითაც ალბათ აი აქედან ველით კიდევ მეტ და მეტ ასე ვთქვათ ციფრებს ექსპორტისას მომავალწელს და მამიერიდან. მაინც რა დავამატოთ რომ მარტო აზიურ ბაზრებზე არ არის ორიენტირებული, ძალიან დიდი ინტერესია ამერიკის შეერთებული შტატებიდან და კანადიდან. ევროპის მასშტაბით თუ აპირებთ გასვლას კიდევ? ჩინეთი და კორეაში. აღმოსავლეთ ევროპაში საკმაოდ კარგად ვართ პოზიციონირებული და საკმაოდ მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ ბაზარიც წილი გვიჭირავს, მაგრამ მოგეხსენებათ რომ ესე რომ ავიღოთ ევროპა ზოგადად არის ტრადიციული ღვინის წარმოებული, პრაქტიკულად ყველა ქვეყანაში უნიკალური ღვინო იწარმოება, უგემრიელესი და ძალიან მრავალფეროვანი. კონკურენციის გაწევა რთულია. უსაზღვროდ რთულია, მაგრამ ჩვენ გვაქვს ჩვენი უნიკალური ნიშა, ჩვენი ტრადიციები, თუნდაც ქვევრის ღვინო, თუნდაც ის აღიარება, რაც კიდევ ერთხელ მარკეტინგული თვალსაზრისითაც უპირატეს პოზიციაში გვაყენებს და ჩვენ მუშაობთ და ვაგრძელებთ ამ მარკეტინგულ ღონისძიებებს. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დავით ტყემალძე, ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე და თინა კეზელი ასოციაცია ქართული ღვინოს აღმასრულებელი დირექტორი იყვნენ ჩვენთან ერთად და საუბრობდით იაპონიაში დაგეგმილ გამოფენაზე, რომელიც 10 მარტს გაიხსნება და 7 მაისამდე გაგრძელდება და ეს ყველაფერი ემსახურება ქართული ღვინის და ქვეყნის პოპულარიზაციას მსოფლიოს მასშტაბით. წარმატებას უსურვებ ყველა იმ ღვინოს, რომელიც ამ გამოფენაში და არ მხოლოდ ამ გამოფენაში იღებს მონაწილეობას, წარმატებას ამ გისურვებს თქვენს, როგორც ამ გამოფენის ორგანიზატორებს, საინტერესო სიახლეებს ველოდებით იაპონიიდან და დარწმუნებულად ჩვენი მაყურებელი და ჩვენი ვებგვერდის BMG-ის მკითხველი მუდმივად იქნება განახლებული ინფორმაციებით მომარაგებული. მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება და ის რაც უკვე არის BMG-ზე და ის რასაც აიკითხავდით, მაგრამ საქმიანობის მაყურებელს განსაკუთრებულად არის მომზადებული, რამდენიმე წუთში გიბრუნდებით სწორედ ამ თემებით. საპენსიო სააგენტოში აკუმულირებულ თანხებს კომერციული ბანკების მიერ განსაზღვრული 3% სარგებელი დაერიცხება. სასოფლო-სამეურნეო მიწების საკუთრების შესახებ კანონი აგრარულმა კომიტეტმა პარლამენტში განსახილველად წარადგინა. დუბაის სუპერმარკეტების ქსელი ასვაკი ქსელში ქართული პროდუქციის შეტანას გეგმავს. ბიზნესი ახლები დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. საქართველოს ეროვნული ბანკის ინფორმაციით საპენსიო სააგენტოს მიეცა აგრეგირებული თანხების ნომინალური მფლობელობის ისეთ ანგარიშებზე განთავსების შესაძლებლობა, რომელსაც კომერციული ბანკების მიერ განსაზღვრული 3% სარგებელი დაერიცხება. ეროვნული ბანკი განცხადებაში აღნიშნავს, რომ საინვესტიციო საბჭოს დაკომპლექტებამდე ბანკის თანხმობის საფუძველზე სააგენტოს აქვს თანხების ნომინალური მფლობელობის ისეთ ანგარიშებზე განთავსების შესაძლებლობა, რომელსაც კომერციული ბანკების მიერ განსაზღვრული 3% განაკვეთი დაემატება, რაც შეეხება სახელმწიფო ხაზინაში საპენსიო სააგენტოს ანგარიშზე განთავსებულ თანხებს. ბანკის შეთავაზებით საპენსიო სააგენტოს შეუძლია ყოველდღიურად აღნიშნული თანხების საქართველოს ეროვნულ ბანკში გახსნილ საპენსიო სააგენტოს ანგარიშებზე გადატანა მოახდინოს, რასაც მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის ოდენობის 3% სარგებელი დაერიცხება. აღნიშნავს ეროვნული ბანკი მათ მიერვე გამოქვეყნებულ გუშინდელ განცხადებაში. სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრების შესახებ საქართველოს ორგანული კანონის პროექტის თანახმად, რომელიც პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტმა შეიმუშავა, საქართველოში რეგისტრირებულმა იურიდიულმა პირმა, რომლის დომინანტი პარტნიორი არის უცხოელი, უნდა წარადგინოს საინვესტიციო გეგმა და მისი შეუსრულებლობის შემთხვევაში 1 წელიწადში მიწა უნდა გაასხვისოს. დოკუმენტის მიხედვით უცხოელი ვალდებულია სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა გამოიყენოს ამავე დანიშნულებით ან 3 წლის ვადაში გაყიდოს. კანონპროექტი თვალისწინებს ფინანსურ სანქციებსაც. კერძოდ, ზედიზედ 3 წლის განმავლობაში მიწის ნაკვეთის დაუმუშავებლობის შემთხვევაში უცხოელს დაეკისრება ჯარიმა, რაც 1 ჰექტარზე მიწის ნაკვეთისათვის 500 ლარს უტოლდება და ყოველი მომდევნო ჰექტარი მიწის ნაკვეთისათვის 300 ლარს უდრის, არაუმეტეს 20,000 ლარისა. ამ ვალდებულებების ყოველი მომდევნო წლის განმავლობაში შეუსრულებლობის შემთხვევაში ჯარიმები გაიზრდება და 1 ჰექტრამდე მიწის ნაკვეთისათვის 700 ლარს შეადგენს ჯარიმის ოდენობა, ყოველ მომდევნო ჰექტარზე მიწის ნაკვეთის
მთავრობისათვის კი 400 ლარიანი ჯარიმა განისაზღვრება, ისე რომ ჯამში 30,000 ლარს არ გადააჭარბოს. არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრების შესახებ კანონპროექტი კიდევ ითვალისწინებს ჯარიმებს ფინანსური ინსტიტუტებისთვისაც, რომლის დომინანტი პარტნიორი უცხოელი საზღვარგარეთ რეგისტრირებული იურიდიული პირი იქნება. კერძოდ, თუ ისინი არ გაასხვისებენ სასოფლო სამეურნეო მიწას, ამ კანონის ამოქმედებიდან 2 წლის ვადაში ამ შემთხვევაში ჯარიმა 1 ჰექტარზე 500 ლარი იქნება და ყოველ მომდევნო ჰექტარზე 300 ლარით განისაზღვრება, ისე რომ ჯარიმის საერთო მოცულობა 50,000 ლარს არ აჭარბებდეს. იმ შემთხვევაში თუ ვალდებულებები არც მომდევნო წლებში შესრულდება, ამ შემთხვევაში შესაბამისი თანმიმდევრობით განისაზღვრება ჯარიმები 700 ლარი 1 ჰექტარზე და ყოველ მომდევნო ჰექტარზე 400 ლარი, მაქსიმალური ზღვარი კი 80,000 ლარია. საქართველოს მთავრობა ოკუპირებულ აფხაზეთს რუსეთიდან ელექტროენერგიას ერთჯერადად მიეწვდის. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით, ენგურხესის გადატვირთვის თავიდან ასაცილებლად და ოპტიმალური ბალანსის შესანარჩუნებლად საქართველოს ენერგოსექტორის კომერციულ ოპერატორს და კომპანია ინტერაოს შორის მოკლევადიანი კონტრაქტი გაფორმდა, რომლის მიხედვითაც ოკუპირებულ აფხაზეთს დეფიციტის დასაფარად 2019 წლის მარტში ერთჯერადად 45 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია მიეწოდება, რაც ოკუპირებული აფხაზეთის მიერ ელექტროენერგიის წრიული მოხმარების 20% შეადგენს. რეგიონი ელექტროენერგიას ელექტროგადამცემი ხაზის სალხინოს მეშვეობით მიიღებს, რომელიც საქართველოს ენერგეტიკული სისტემის შემადგენელი ნაწილია. ინტერაო რუსული ენერგოკომპანია, რომელმაც თელასის აქციათა 75% შეიძინა წლების წინ. თბილისის გამქერავებლებს წყლის ტარიფის ცვლილება არ შეეხებათ. ამის შესახებ განცხადება საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისია აუცილებს. სემეკის მიერ შემუშავებული პროექტით ტარიფის ცვლილება ასევე არ შეეხება იმ პირებს, რომლებიც ბინებს მათ შორის სხვადასხვა საიტის მეშვეობით აქირავებენ. პროექტი შეეხება მხოლოდ საოჯახო ტიპის სასტუმროებს, რომლებიც მომსახურებას სასტუმრო მომსახურების შესაბამისად ახორციელებენ და მათთვისაც ეგრეთ წოდებული ჰიბრიდული ტარიფი ამოქმედება, რაც არსებული პროექტის მიხედვით 20 კუბურ დანახარჯზე საყოფაცხოვრებო ტარიფის დარიცხვას მოიცავს, აღნიშნული ლიმიტის ზემოთ კი გადარიცხვა არასაყოფაცხოვრებო ტარიფით მოხდება. პარკირების საათობრივი საფასური თბილისში სავარაუდოდ მინიმუმ 50 თეთრით განისაზღვრება. თბილისის ვიცე-მერი ირაკლი ხმალაძე არ გამორიცხავს, რომ აღნიშნული გადასახადი კიდევ უფრო გაიზარდოს. ის განმარტავს, რომ პარკირებაზე საათობრივი გადასახდელი სისტემა 1 ივლისიდან ჯერ მხოლოდ ლესელიძის ქუჩით დაიწყება. წყლების ნოდა კობის მწარმოებელი აქვაგეოში მფლობელების ცვლილების პროცედურაა დაწყებული. აქვაგეოს მეღვინეობა ხარებას მფლობელი საინვესტიციო კომპანია ინტელიგენს ჰოლდინგი ყიდულობს 100%-იან წელს. მისი მფლობელი ვახტანგ ლიპარტელიანი 300 ლარად ყიდის, თუმცა ამავე დროს ინტელიგენს ჰოლდინგი კომპანიის ესხებს 15 მილიონ 897,200 ამერიკული დოლარის და თითქმის 12 მილიონი ევროს მის კაპიტალში შეტანას გეგმავს. შვეიცარიაში დაფუძნებული კომპანია მეღვინეობა ხარებას მფლობელი 2016 წლის ბოლოს გახდა. აქვეჯეოში ინვესტორის შესulis გადაწყვეტილება 2018 წლის სექტემბერშია მიღებული და ამ დრომდე ეს ოფიციალურად გაფორმებული არ არის. დუბაის სუპერმარკეტების ქსელი ასვააქი ქსელში ქართული პროდუქციის შეტანას გეგმავს მსხვილ რიტეილერთან, რომელიც ამჟამად 18 მაღაზიას ფლობს მოლაპარაკებები მიმდინარეობს. ქართული პროდუქციით ასვააქის საერთაშორისო გამოფენა გალფუდ 2019-ზე დაინტერესდა. პროდუქციამ დიდი დაინტერესება დაიმსახურა შუა აღმოსავლეთის ქვეყნების, არაბთა გაერთიანებული საემიროების, საუდის არაბეთის, ინდოეთის და ჩრდილოეთ აფრიკის რამდენიმე ქვეყნის კომპანიიდან. გალფუდ 2019-ზე პროდუქცია სააგენტოს აწარმოეს საქართველოში ორგანიზებით ჯამში 12-მა ქართულმა კომპანიამ წარადგინა.
დღეს თავისებურად გამორჩეული საქმიანების ამბავია, ну, თავისებურად გამორჩეულია, იუბილე ახლოვდება საქმიანების. არა, დადგა უკვე 1 მარტს იყო ამბავი, მაგრამ დადგა. მაგრამ 28 თებერვალია. შარშან 27-ში გავიდა პირველი. არა, მანდა გამარჯობა. ახალ წელს გავიდა შარშან პირველი საქმიანები, ჩვენი ახალი წელი 1 მარტია. ბატონო. მოკლედ, ეს ამბავი ყოველ ხუთშაბათს იცვლება არაჩვეულებრივი მრავალფეროვნებით, იმიტომ რომ ისტორიები და ნარატივის ხელოვნება, რომელიც მანას გამომდინარეობს, სრულიად განსხვავებულია. ეხლა არ ვიცი, რამდენი ისტორია გაგახსენდებათ თქვენს გარშემო, თქვენი ახლობლების, მეგობრების, ან უბრალოდ ნაცნობების, რომლებიც, აი ვიცი, წლების განმავლობაში აგროვეს თანხები იმისთვის, რომ აი საკუთარი ჭერი ჰქონოდათ. და ერთ დღეს, ვიცი, კრიზისის რომელიც თავისთავად ობიექტური და სუბიექტური მიზეზებით არის გამოწვეული, ეს სიმწრით ნაგროვები თანხები ნაყიდი ბინებით, კიდევ წყლობით ვერ მიიღეს, ან საკუთარი სახლის გასაღები ამ დრომდე არ ჩაბარებია და ეს ცნობილი ქართული ისტორია, ხო? კი, ცალსახად. და დარწმუნებული ვარ, ასეთი ისტორიები მოკლედ ყოველთვის ნაცნობია და ბევრისთვისაც მტკივნეული თემაა. ბიზნესში ყველაფერი ხდება. ბიზნესი თავისთავად რისკია, დაზღვეული არავინ და არაფერია, თუმცა არსებობენ ბიზნესები, რომლებიც ერთის შეხედვით სრულიად გამოუვალი მდგომარეობიდან პოულობენ გამოსავალს და სათავეს ძალიან კარგ და როსტოვარია საქმეს უდებენ. დღევანდელ საქმიანებში გაგაცნობთ ბიზნესს, რომელიც ბიზნესურად გამართულია და იდეაში შეიძლება ითქვას, რომ კლიენტების და მომხმარებლების ბევრი ოცნებაც ასრულებულია. მე არ დაგიმალავთ, რომ ამ ტიპის ბიზნესებს ხშირად კი არა და ძალიან სერიოზულად BMG-ის მნიშვნელოვან ფილტრში ატარებს, მაგრამ რისკი ღირდა, ასე ვთქვათ, ასაღებად და ეს ისტორია მანა მანჯგალაძის მორიგი საქმიანების გმირად ჩამოყალიბდა, მოდი ესე ვიტყვი. დანარჩენს კიდევ ერთხელ გვეტყვის მანანა. კიდევ ერთხელ გამარჯობა. კიდევ ერთხელ გილოცავ იუბილეს, ჩემ თავს ულოცავ, ლაპას ულოცავ, თელ BMG-ს ულოცავ, თელ საქართველოს ულოცავ. საქმიანი ყველას ულოცავ. ძალიან, მაგრამ რა გავაკეთოთ, რომ ეს ხმა ისეთი მრავალფეროვანი და პოლიფონიური გახდება სულ მალე BMG-ში. ხო და ამასობაში მითხარი ამ შესავლიდან გამომდინარე, ჩემთვის და შენთვის ეს ბიზნესი ბევრი პერსონალის, ბევრი კომპანიის გამო მტკივნეულია, იმიტომ რომ ბევრი ჩვენი ახლობელიც ბევრს ეხება. ძალიან. ორივე მხარეს მდგომ ადამიანებს ხოთა შორის და ეს მართლა ძალიან სარისკოც არის და ბიზნესი ყოველთვის არის რისკიანი, მაგრამ ეს განსაკუთრებულად სარისკოა ჩვენაირი არამყიფე ქვეყანაში, სადაც სტაბილურობის შეგრძნება ძალიან ისეთი მცნებაა, ხო? ხოთა შორის, როდესაც ამ რეპორტაჟის გაკეთება დავიწყეთ, მე შენს გკითხე და ჩვენს პროდიუსერებსაც ვკითხე, იმიტომ რომ თვითონ ამ ადამიანებსაც, ვინც ამ ბიზნესში არიან შესულები და ვისაც ვაკეთებდით ამ რეპორტაჟს, ბევრჯერ ვკითხე იმის შესახებ, რომ რატომ შეხვედით ესეთ სეგმენტში. რა სეგმენტზეა ლაპარაკი? ეს არიან ადამიანები, რომლებიც წლების განმავლობაში, აი ზოგი 13, ზოგი 10 წლის განმავლობაში, ვინც ჩვენ ჩავწერეთ, იყვნენ ესეთი სტატუსი, დაზარალებული მენაშენეები, ხო? და პრაქტიკულად მათ იმედიც გადაწორული ჰქონდათ. ზუსტად აი ამ დაზარალებულ მენაშენეებთან მუშაობს ეს კომპანია. და კითხვა თავისებურად ლეგიტიმური იყო, რომ აი რატომ აი ასეთ პრობლემატურ ადამიანებთან, მათ ფსიქიკაც აბსოლუტურად სხვანაირი აქვს, ხო? დობის ფაქტორი სხვანაირი აქვს, ჯერ ყველაფერს თავი დავანებოთ. შესაბამისად, პასუხი იყო ესეთი, რომ ეს არის პრაქტიკულად უკონკურენციო სეგმენტი. აქ ყველა არიდებს შესვლას თავს. აქ აი კონკურენტები როგორც ესეთი არ არსებობენ, იმიტომ რომ ბევრჯერ იყო მცდელობა, რომ ისინი თქვა დაეკმაყოფილებინათ ბინებით, მაგრამ არ გამოვიდა ეს. მათ გარისკეს შევიდნენ, საკმაოდ დიდი შრომა ჭირდებათ იმისთვის. აქ ძალიან რაღაც გრადაციულია სამუშაო, იმიტომ რომ უნდა იმუშაო მენაშენესთან, რომელსაც პრაქტიკულად ყველაფერი დაკარგული აქვს, უიმედობა აქვს, უნდა იმუშაო მერიასთან, უნდა თავისი სტრუქტურებით, უნდა იმუშაო ძველ მშენებლებთან, რომელსაც ანალოგიური პრობლემები აქვს და ისინიც არანაკლებ პრობლემატურ ვითარებაში არიან, ხო? აი ძალიან სხვადასხვა მიმართულებით უნდა გაშალო მუშაობა. უნდა მოიპოვო რას თავარია ნდობა და თან ყველასთან უნდა მიაღწიო კონსენსუსში. წინააღმდეგ შემთხვევაში არაფერი არ გამოდის, ხო? ძალიან დიდი ძალისხმევა ამისთვის საჭირო. ბევრი რა თქმა უნდა ამ თავის ტკივილს თავს აარიდებს, ხო? ეს ადამიანები შევიდნენ. მარტო იმ კომპლექსში, სადაც ჩვენ ვიყავით და გადავიღეთ ერთი დიდი კომპლექსი, ხო? 200-ზე მეტი დაზარალებული ოჯახი შედის. 1000-ზე მეტი ასეთი ოჯახი ყავთ უკვე მათ დასახლებული. ან პრეცედენტი ამის არსებობს უკვე. ანუ
ჯამში უნიკალურმა ოღონდ ამ სიტყვის ბიზნესური გაგებით და მნიშვნელობით ბიზნეს მოდელმა შექმნა ის, რომ ეს არის უკვე სრულიად გამართული პროცესი და შესაძლებელია. რაღაც ოქროს შუალედი აქვს მათ მოწყობილი. ბაკეთკენ მივიდივარ, რომ აი სუბიექტურ და ობიექტურ ფაქტორებს შორის, რომელიც ამ ბიზნესს აზარალებდა წლების განმავლობაში, ამ ადამიანებმა იპოვეს ინტელექტუალური დაგეგმვითი უნარები გამოავლინეს, იმიტომ რომ აქ დაგეგმა და პროცესინგი ალბათ უმთავრესია, იმიტომ რომ ფაქტიურად დამეთანხმე მანამ რომ ტოქსიკურ აქტივებს იღებ. კი. ამ სიტყვის ყველანაირი მნიშვნელობით. და ქმნიან ცალსახად უკვე გამართულ ბიზნესს. ამიტომაც ალბათ მე მგონი გასაკვირი არ უნდა იყოს, რატო დავინტერესდით მეტი დეველოპმენტი. ერთ-ერთი ძირითადი ფაქტორი, რაც აი მათ ესე კრავს, არის ის, რომ მათ ძალიან ისეთ პერიოდში მოუწიათ ამ ბიზნესის დაწყება. ეს იყო ომის პერიოდი და ომის შემდგომი პერიოდი, რამაც სულიად გააჩერა ეს ბიზნესი, ხო? აი ამ კრიზისულ ვითარებაში შემოვიდნენ ისინი ამ სფეროში. და ნაბიჯ-ნაბიჯ გადალახეს. საკმაოდ დიდი ტესტი გაიარეს, კარგი სკოლა გაიარეს, როგორ უნდა იმუშაო კრიზისულ სიტუაციაში. რა თქმა უნდა, მათ აქვს თავისი ალბათ კომერციული საიდუმლოება, რითაც ისინი ხო, ვთქვათ, სტრატეგიას კრავენ საბოლოო ჯამში. ამ სიღრმეში ჩვენ არ შევსულვართ, ჩვენ უკვე ისიც გვაკმაყოფილებდა, რასაც გვეუბნებოდნენ, იმიტომ რომ ფაქტი იყო უკვე სახეზე. ფაქტი, ჩვენ ჩავწერეთ ეს მენაშენეები, რომელსაც აი 10-13 წლის შემდეგ სტატუსი დაზარალებული მოეხსნა. თვითონაც არ ჯერა თქვა შეს ქალბატონი ჩავწერეთ, რომელმაც თქვა, რომ იმდა დაუჯერებელი იყო, რომ მე ჩემი ჭერი მექნებოდა, რომ აი ამ ჭერის დასხმის მომენტს დავესწარიო, რომ ჩემი თვალით მენახა, რომ ეს რეალობაა. საკუთარი ჩემი საკუთარი სახლის ხო, ჭერი და იატაკი. შემო ტექნოლოგიები ეს არ არის know-how, თქვა. ხო, მასშტაბი მაინტერესებს ახლა უკვე ამ შემთხვევაში. ამის შესახებ სიუჟეტში ისინი საუბრობენ, რამდენ კვადრატულმეტრზე არიან ისინი ასულები. ხო. მართალია ეს კომპანია 1 წლის გახდა, მაგრამ ისინი სხვა კომპანიებში მუშაობდნენ თავის დროზე. გამოცდილება სულ სხვაგან მიიღეს და შემდეგ უკვე შეჯერდნენ, იპოვეს ერთმანეთი და დაიწყეს მეტი დაგეგმება. ამაში რაღაც ხვარდებს თვითონ დასახელებაში კომპანიის, აი მე ისეთი საიდუმლოს ნაწილი, რომელიცაც მე ახდიან, ასე ვთქვათ, მე არ ვიცი, უბრალოდ როცა წერტი მათ საუბრობდნენ, აი მეტი კომფორტი, მეტი გადახდის სერვისი, გასაკუთრებული და თავისთავად მოვიდა უკვე სახელწოდებაც, ხო? მეტი დეველოპმენტი. კარგი, არის თუ არა საუბარი მათ გეგმებში, რაც შეიძლება სიუჟეტში არც მოხდარიყო რეგიონებზე. ჩვენ ამ თემაზე სხვათა შორის არ გვისაუბრია, არ შევხებივართ, ისინი ძირითადად თბილისში არიან. იმიტომ რომ აქ არის კონცენტრირებული ტოქსიკური აქტივები. კი, აქ არიან ისინი. თუმცა გაშლილი აქვს მშენებლობა თბილისის სხვადასხვა უბნებში, მათ შორის ცენტრალური უბნებიც არის, გარე უბნებიც არის და ეს არის მასშტაბური მშენებლობა შეიძლება. ჯამში შეიძლება თუ არა თქვა, ბოლოსკენ ვიდრე სიუჟეტს წარვადგენ ფანა, რომ საქმე გვაქვს ახალ ერთის მხრივ ბიზნეს მოდელთანაც და ტექნოლოგიურ პროცესთანაც, იმიტომ რომ ეს ნოუ-ჰაუები არის მათ შორის პროცესშიც სამშენებლოში. კი, იმიტომ რომ ეს ადამიანები მუდმივად დადიან და აკვირდებიან თავის სფეროს, რა სიახლეები შემოდის და რისი შემოტანა შეიძლება, საქართველოს მასშტაბებიდან გამომდინარე, საშუალებიდან გამომდინარე, რისი შემოტანა შეიძლება საქართველოში და განხორციელება. არ ამბობენ რომ ველოსიპედი გამოიგონოს, მათ თავისთავად ამისი ამბიცია არ აქვთ, მაგრამ ის რაც მათ შეიძლება შემოიტანონ თავიანთ ბაზარზე და შეთავაზონ მომხმარებელს, ეს აქვთ. სხვა შორის ძალიან დიდი პორტფოლიო აქვს იმაზე და ჩამონათვალში ყოველთვის ესე წარსდგებია რომ ეკოპროდუქტები, უსაფრთხო პროდუქტები, სეისმოგრადული პროდუქტები, მაგრამ ვკითხე რომ რამდენად ინტერესდება თვითონ კლიენტი, რომელიც თქვენგან მოდის მეთქი. ჯერჯერობით ჩვენი მომხმარებელი ამბობს ის უმეტესწილად ორიენტირებულია იმაზე რომ ლოკაცია სად არის და ფასი როგორია. დანარჩეს ნაკლებად კითხულობს, ხო, აი ის რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ხო, სადაც უნდა იცხოვრო და აცხოვრო ოჯახი, ხო, აი ჯერ აქამდე გაზრდილები არა ვართ. თუმცა მათ ეს ყველაფერი ჩადებული აქვთ თავიანთ პროდუქციაში და წარმოებაში. მოდი ვნახოთ როგორ გახდა 1 წლის თავზე სრულიად განსხვავებული ბიზნეს მოდელით ბაზარზე წარმდგარი კომპანია, მართლა მეტი დეველოპმენტი, დავთქმეთ მანა მანჯგალაძის მორიგი გმირებით. ინძლოის ისტორიაც ძალიან საინტერესოდ ჩაიწერება საქმიანების პორტფელში. ის არის მეცხი და მერვე არის აი თეთრი ბადე. რომ არის აი ეს უკვე მერვე არის.
თბილისი კრწანისი ეკოსიტი აბლოკი მერვე სართულეს მისი ახალი მისამართია ჯერ მხოლოდ ქვემოდან უყურებს საკუთარ ბინას 10 წლის წინ ეგონა რომ ახალ სახლში დღე-დღეზე შევიდოდა 10 წლის განმავლობაში დაზარალებულის პრობლემატური სტატუსით დადიოდა და მხოლოდ ახლა რამდენიმე კვირის წინ ახლა საკუთარი სახლის ჭერი ისინი დაუჯერებლად ეჩვენებოდა რომ ამ პროცესს დაესწრო კიდეც პრობლემატურებიდან მენაშენეთა სტატუსი იმედიც და ბინაც მას კომპანია მეტი დეველოპერმა დაუბრუნა გაჩნდა ძალიან დიდი იმედი და უკვე ვფიქრობ იმაზე როგორ მოვაწყობ ბინას როგორ იქნება ჩემი პირველი დღე რომელსაც მე საკუთარი ჭერქვეშ გავატარებ კომპანიის წარმომადგენლები გვეუბნებოდნენ რომ აი ეს გაკეთდება ჩვენ ხედავდით ამას საკუთარი თვალით ეს იყო ყველაზე დიდი მტკიცებულება იმისი რომ სიტყვა საქმეთ იქცეოდა იგივე გზა გაიარა იური კოვინკომ მისი პრობლემები 13 წლის წინ დაიწყო თავიდან პრობლემა გადაბარებულ კომპანიას ისიც ეჩვის თვალით უყურებდა როცა სიტყვები საქმეთ იქცა მიტოვებულ საძირკველზე კი კედლები დაინახა მიხვდა რომ მისი უსამყარობის პრობლემა დამთავრდა ჩვენ პოდრო ჩაიძირა მე ჩავიქე მეცქემეთი დაკარგული მაყეს ფული მე აღმოჩნდა დექსუსი რაღაცა ფირმა იმათმაც დიდი დაპირებები მოუწეს ისინიც ჩაიძირდნენ რო ეტყვა და მადლობა გმერს ეხლა აი ეს ახალი ფირმა გამოჩნდა და როგორც ხედავ საქმე წაიღო წინ წავიდა ჩემი არის მეხუთე სართულზე აი მუშა რო დგას აი ზუსტად კასკიანი აი ეს არის ჩემი ბინა პრობლემატური მენაშენეების სეგმენტზე მეტი დეველოპერი შეიძლება ითქვას უკონკურენციოა. დეველოპერები ასეთ მენაშენეებს თავს არიდებენ. მეტი დეველოპერი კი სწორედ მათთან მუშაობს. მარტო ერთ მშენებარე კომპლექსში 200-ზე მეტი დაზარალებული ოჯახი შესახლდება. კომპანიაში ამბობენ, რომ ეს მათი პირადი დამოკიდებულება და განსაკუთრებული სტრატეგია. მოიპოვა მათი ნდობა ადვილი არ არის. ჩვენ ვართ სპეციალიზირებულები დაუსრულებელ ობიექტებზე შესვლით. მანდ ურთიერთობების დალაგებით დაზარალებულ მოსახლეობასთან, მერიასთან, ძველ მშენებლებთან და აქედან გამომდინარე ჩვენი მიზანი არის ვიპოვოთ გამოსავალი კონსენსუსს მივაღწიოთ ყველასთან მიმართებაში და დავიწყოთ მერე უკვე კონკრეტული მოქმედებები, ანუ მშენებლობა. კომპანია მეტი დეველოპერი 1 წლის გახდა, თუმცა ორივე დამფუძნებელი უკვე წლებია ამ სფეროშია. ციფრებსა და კვადრატულ მეტრებში კი ეს ასე გამოიყურება. მხოლოდ მეტი დეველოპმენტი ეხლა ახორციელებს ორ პროექტს ეკოსიტი კრწანისი, ეკოსიტი სამგორი და ჯამში ეს არის 75,000 კვადრატი. თლიანად ჯამში გვექნება ახლობით 300,000 კვადრატამდე. Այո, გამარჯობათ, მეტი დეველოპმენტი გისმენთ. როცა კომპანიის დასახელებაზე ფიქრობდნენ, დიდი დრო არ დაჭირვებიათ. საუბრის დროსაც ხვდები, რატომ მეტი დეველოპმენტი. ორიენტირებულები ვართ, შევქნათ მეტი კომფორტი, მეტი სერვისი ჩვენი მოსახლეობისთვის, მეტი კარგი გადახდისპირობა, მეტი ეკოლოგია. თავი რაც მათ საქმეში გამსაზღვრელი ხდება ეს ხარისხი, პასუხისმგებლობა და ის შეღავათებია, რასაც მენაშენეებს თავაზობენ. ყოფილი ბანკირისთვის ეს სისტემა ნაცნობია და ყოველთვის ცდილობს ლავირების საშუალება დაუტოვოს კლიენტს. ჩვენ ვცდილობთ, რომ მოვერგოთ თანამედროვე ბაზარზე არსებული კლიენტის ჯიბეს. თუ პირობითად ბინის ღირებულება განისაზღვრა $50,000 ჩვენ ადამიანს ვთავაზობთ 24 თვის განმავლობაში გადაიხადოს 30%, ხოლო 24 თვის თავზე გადაიხადოს დანარჩენი 70%. ანუ ეს ორწლიანი 24 თვიანი ესე ვთქვათ პერიოდი მას ფორის სახით ეძლევა. კომპანიაში ფუნქციები გადანაწილებულია. ყველა თავის სეგმენტზე მუშაობს. დამფუძნებლებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია რეპუტაცია და გუნდი. ამ გუნდით კი ამაყობენ. თუ კი ერთი ინვესტიციებსა და გაყიდვებზე მუშაობს, მე რომ მშენებლობას კურირებს. ოთარი ამ სფეროში წლების წინ ტურიზმიდან მოვიდა. ისაც ყველაზე მეტად მოსწონს მშენებლობაში იმპროვიზაცია და მუდმივი სიახლე. თავარი კი ხარისხია, ეკოდასალები, ახალი ტექნოლოგიები. თუმცა მყიდველი ნელა იზრდება და ის ჯერ კიდევ მხოლოდ ლოკაციაზე და ფაზია ორიენტირებული. ეს მომდგრადი კედლებია თბოიზოლაციითანი, ანუ ეს არის ნიმუში, გაჩვენებთ როგორ მაგრდება კედლები, როგორ შენდება. შიგნით არის ესეთი წოდებული EPS-ი, ანუ პენოპლასტი, რომელიც არ იწვის, არ გამოუშვებს ჩოლავ გაზებს
მხოლოდ დნება, მაგრამ მაგას კონსტრუქციული დატვირთვა არ აქვს. კონსტრუქციული დატვირთვა აქვს თვითონ უშუალოდ აი ამ ბადეს, რომელიც მაგრდება ყველა 50 სანტიმეტრში აი ესეთი ანკერებით, რომელიც ჩადის ფილაში, კოლონებში, რიგელებში 10 სანტიმეტრით და ამაზე იხსნება ზემოდან ხსნარი, მაღალმარკიანი ხსნარი, რომელიც ბევრად უფრო ძლიერია ვიდრე ნებისმიერი სამშენებლო ბლოკი. მას ორივე თვლის რომ ძიების შემდეგ მათ საუკეთესო არჩევანი გააკეთეს. ინტერესი ბევრნაირია, შენების პროცესი კი სიამოვნება. ნოლიდან დავიწყეთ. პრაქტიკულად ნოლიდან დავიწყეთ მე და ჩემო პარტნიორმა. პირველი ნაბიჯები გადავდგით, პატარა კორპუსი ავაშენეთ. ესე მოყვება ნელა და ეხლა საკმაოდ მასშტაბური მშენებლობა გვაქვს ჩვენ და ძალიან დიდი პლუსია, როცა საქმეს შემოსავალიც მოაქვს და სიამოვნებასაც განიჭერს. როგორი იქნება დასრულებული სახლი, ბინა, ჰოლი, როგორი ხედი, რემონტი, მასალა, სამზარეულო ეკოპროდუქტი. მეტი დეველოპმენტი მეც თავაზობს ვიდრე ეგრეთ წოდებული თეთრი კარკასია და თქვენ ამ ყველაფერს მარტო მარკეტინგთან წარმოსახვით არ ხედავთ. ვირტუალურ რეალობაში ხედავთ საკუთარ ბინას და ის იმდენად ცოცხალი სანახაობაა და იმდენად რეალურად უყურებთ ამ ყველაფერს, რომ უფრო უკეთ აღიქვამთ, თქვათ, ბინის კონფიგურაცია, როგორ შეგიძლიათ მოახდინოთ. მშენებარე კორპუსებში ბინების დიდი ნაწილი უკვე გაყიდულია. კახეთი ახალი საძირკველის გაჭრისთვის ემზადებიან. აქაც ძირითადი სეგმენტი პრობლემატური მენაშენეები და ემიგრანტებია. საერთოდ სირთულეები უკვე დიდი ხანია არ აბრკოლებთ. მათი ბიზნესის დაწყებაც ყველაზე მძიმე პერიოდს დაემთხვა, ომი და ომის შემდგომი პერიოდი. მაშინ გაიარეს პირველი რთული ტესტი. როგორი მოქმედო კრიზისის დროს ეს მომენტი სირთულეების გადალახვაში დღემდე ყველაზე მეტად ეხმარება. კრიზისულ სიტუაციაში ვინც სწორად მოქმედებს, ის ყოველთვის გამარჯვებული რჩება ხოლმე რა. ჩვენც განსაზღვრეთ პრიორიტეტები, თუ როგორ უნდა გვემოქმედა და არც სესხი აგვიღია ბანკიდან, არც საშუამავლო საქმეები გვიკეთებია. უბრალოდ დავალაგეთ რა რის მერე რა უნდა გვეკეთებინა. ისე გამოვიდა, რომ ახლა ყველგან აშენებენ, შინ და გარეთაც. საკუთარი სახლის მშენებლობა სხვა პასუხისგებლობაა, სხვა მიდგომა. აქ შენი თვალით უყურებ ყველაფერს და არა ასობით დამკვეთის თვალით. აქ მეტი თავისუფლება გაქვს. სულ მშენებლობაში ვართ. ერთი წლის იუბილეს განსაკუთრებულ სტუმრებთან ერთად აღნიშნავენ, თუმცა აქაც საკუთარი შენატანი და დეველოპმენტით მიდიან. თბილისის მოხუცთა თავშესაფარს დღეს მშენებლის ხელი შევნება ჭირდება და სადღესასწაული ტორტი გაიჭრება, ამ პრობლემასაც წყვეტენ. საქართველოში სამუშაო ძალის კლების ტენდენცია ეს არ არის მხოლოდ შეგრძნებებზე ან ჩვენს ინდივიდუალურ გარემოზე დაკვირვებით ნათქვამი ფრაზა, კონკრეტული ანალიზი და გამოთვლა რის საფუძველზეც ამ შედეგს გაცნობს საზოგადოება და ბანკებმა ითავეს და კვლევა სახელით ადამიანური კაპიტალის როლი ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში გაასაჯაროვეს. რა მონაცემები დაიდო ამ კვლევის შედეგად, ამას თათული დუშუაშვილი საზოგადოება და ბანკების ეკონომიკური ანალიტიკოსი გვეტყვის, რომელიც უკვე შემოგვიერთდა სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა ჩვენთან. საინტერესო კვლევა არის თავისთავად, მაგრამ მინდა რომ მაყურებლებმაც გაიგოს ყველა ის მიგნება, რომელიც ამ კვლევის შედეგად უკვე კონკრეტული თქვათ რიცხვებზე დაფუძნებით ვიცით. რა შეამცირა ადამიანური კაპიტალი, რომელიც თავშევახსენე, რა მონაცემებზე დაყრდნობით დათვალეთ ის პირველ რიგში და რა ტენდენცია გამოიკვეთა, რა ამცირებს და რა გვაძლევს იმ შედეგს, რომელიც დღეს გვაქვს. ბატონო დავიწყოთ ჯერ იმით, რომ ზოგადად ქვეყანაში მოსახლეობის რაოდენობა შემცირებული გვაქვს, კი ბატონო, ადამიანები შემცირდნენ. კი ბატონო, და გარდა იმისა, რომ ადამიანები მცირდებიან ქვეყანაში, აი ამ ადამიანების წილში, ზოგადად მოსახლეობის წილში, მცირდება სამუშაო ძალის წილით. სამუშაო ძალა რა არის? სამუშაო ძალა ესენი არიან დასაქმებული ადამიანები და ის ადამიანები უმუშევრები, ვისაც სურს მუშაობა და ვინც მზად არის, შრომისუნარიანია
და სულ აქვს სურვილი რომ თქვა თუ კი არსებობს სამუშაო ხვალე წავიდეს და დასაქმდეს, ხო? აი ეს ადამიანები სამუშაო ძალა რაც არის ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი, ეს ნაწილი არის შემცრეული და სადღაც ბოლო 3 წელია უკვე კლების ტენდენცია გვაქვს. რატომ არის მნიშვნელოვანი ზოგადად ადამიანური რესურსი ქვეყნისთვის? 4 კომპონენტის შორის, ეს არის ადამიანური კაპიტალი, მიწა, ეს არის ფიზიკური კაპიტალი და ასე ვთქვათ, უნარი რომ ახალი იდეები გქონდეს. აი ამ 4 კომპონენტ შორის ერთ-ერთი არის ადამიანური კაპიტალი, რაც მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ქვეყანამ გამოუშვას მეტი საქონელი და პროდუქცია, შესაბამისად იყოს მაგალი ეკონომიკური ზრდა ქვეყანაში. თუ კი გვეყოლება ნაკლები სამუშაო ძალა, გვექნება ნაკლები ადამიანური კაპიტალი, რა თქმა უნდა, ეს არ იქნება კარგი ქვეყნის ეკონომიკური წინსვლისთვის. ამიტომ იყო საინტერესო რეალურად ამ ყველაფრის გამოყენება, მაგრამ რა კონკრეტული რიცხვები გააქვთ თქვენ კვლევაში მითითებული, რამ გამოიწვია ეს კლება და საწავიდნენ ეს ადამიანები, ანუ ყველანი ერთმანეთს დაიხოცნენ? რა თქმა უნდა, არ დაიხოცნენ. ზოგადად სამუშაო ძალის კლება გამპირობებულია 3 ფაქტორით. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის მიგრაცია. ანუ ადამიანები, რომლებიც გადიან ქვეყნიდან და მიდიან სხვა ქვეყანაში. ეს არის ძალიან დიდი ციფრი, ჯამურად რომ ავიღოთ, მილიონ ადამიანზე მეტია ქვეყნიდან გასული, რაც რა თქმა უნდა საქართველოს სამუშაო ძალას აკლდება. სადღაც 15 წლის განმავლობაში, ანუ ეს რომ ავიღოთ 2002 წლიდან მოყოლებული მონაცემები. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია ის ფაქტორი, რომ სამუშაო ძალა ზოგადად ითვლება 15 წლის ზემოთ ასაკის მოსახლეობიდან და თუ დავაკვირდებით სტატისტიკას 1995-დან 2002 წლამდე გქონდა კლების ტენდენცია შობადობაში. შესაბამისად ის ადამიანები, ვინც უნდა ყვნენ დღეს 15 წლის ზემოთ, ვინც უნდა უერთებოდეს სამუშაო ძალას, მათი რიცხვი შემცირებულია. და ამას ემატება კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის და ძალიან დიდი გამოწვევა, ეს არის სამუშაო ძალასთან ერთად, ასე ვთქვათ, მოსახლეობის დაბერება. ანუ მთლიან მოსახლეობაში 14.6% არის 65 წლის და ზემოთ ასაკის მოსახლეობა. დიახ, რომლებიც შეიძლება რაღაც ნაწილი ყავაც იყოს ჩართული სამუშაო ძალაში, მაგრამ ძირითადად არ ქმნის საქონელსა და მომსახურებას, ხო? შესაბამისად, ეს მოჩნებელი ძალიან მაღალია და შედარებისთვის შეგვიძლია მოვიყვანოთ მსოფლიოს საშუალო მონაცემი, რაც არის 8.7. ანუ თითქმის 2-ჯერ მეტია და ძალიან ცუდი მონაცემია, ეს ძალიან ცუდია ქვეყნისთვის, რატომ? იმიტომ ყავს მოსახლეობა, ამ მოსახლეობის ახალგაზრდა ნაწილი, ანუ 40 წლამდე ასაკის არის მიგრანტების 66%. ანუ ახალგაზრდა ნაწილი გადის ქვეყნიდან, შევცრებული მოსახლეობა ხდება და იმ შევცრებულ მოსახლეობაში იზრდება წილი უკვე 65 წელზე ზემოთ მყოფი მოსახლეობის, ანუ საქართველოს მოსახლეობა მიდის დაბერებისკენ, რაც ნამდვილად არ არის სახარბიელო. ამ გრაფიკში როგორც ამოვიკითხე, მამაკაცების რაოდენობა უფრო მეტია მიგრანტებს შორის, ვიდრე ქალბატონების რაოდენობა და ძირითადად არიან უფრო მეტი ამ შემთხვევაში სწორედ 40 წლამდე ასაკის ადამიანები. ყოველწლიური ტენდენცია თუ გაქვთ დაახლოებით გამოთვლილი, როგორ მიმდინარეობს მიგრაციის ზრდა ანკლება? კი ბატონო. მამაკაცებს და ანუ გენდერულ სტატისტიკას რაც შეეხება, ზოგადად 15 წლის ჯამური მონაცემი რომ ავიღოთ, მამაკაცები უფრო მეტი რაოდენობით არიან ქვეყნიდან გასული ვიდრე ქალები. თუმცა ბოლო პერიოდში ზრდადია უკვე ქალთა ემიგრაციის დინამიკაც და ასევე მნიშვნელოვანი ერთი დაკვირვებაც, რაც საინტერესოა, რომ მამაკაც ემიგრანტთა 80% არის 40 წლამდე ასაკის, ანუ მამაკაცები უფრო ახალგაზრდა ასაკში ტოვებენ ქვეყანას და ქალ ემიგრანტთა მხოლოდ 68%-ია 40 წლამდე ასაკის. ანუ ქალი ემიგრანტები უფრო ასაკოვნებიც გარიან, ასე ვთქვათ, ქვეყნიდან 40 წელზე ზემოთ, ასე ვთქვათ, შუახნის ასაკის ნაკადი გვაქვს, ხომ? რაც შეეხება ზოგადად სტატისტიკას ესე პირდაპირ ტენდენცია არ გვაქვს, უფრო მერყევია, ანუ ზოგიერთ წელს უფრო მეტი ადამიანი გადის, ზოგიერთ წელს უფრო ნაკლები, მაგრამ ჯამური მონაცემი აშკარად მაღალია. კაი, თათული, მოდი რეზუმირებისკენ წავიდეთ, როგორც BMG-ის გადაჩენებს ჩვევია, ერთგვარად რომ დავსახოთ გამოსავლის გზები, რომელიც ასევე თამდევი არის საზოგადოება და ბანკების თითქმის ყველა ანალიტიკისა, ეს გამოგარჩევთ, ამიტომაც არის ხარისხიანი და საინტერესო საზოგადოებისთვის საზოგადოება და ბანკების ანალიტიკა. ხო და არსებობს, ახლა
ჯადოსნური ჯოხი ეკონომიკაში მით უმეტეს ნაკლებად ხო ყველაფერს რაღაც თავისი დრო აქვს, მაგრამ რა გამოსავლის გზებზე და რეკომენდაციებზე საუბრობს თქვენი ანალიტიკური ცენტრი საიმისოთ რომ პრობლემა გადაწყდეს. კი ბატონო, ანუ უკვე ვისაუბრეთ რომ მნიშვნელოვანია სამუშაო ძალა, ადამიანური კაპიტალი. თუ კი სამუშაო ძალა მცირდება, მნიშვნელოვანია რომ იგივე უფრო ნაკლებმა ადამიანმა რომ აწარმოოს იგივე რაოდენობის ან უფრო მეტი საქონელი და პროდუქცია, მნიშვნელოვანია რომ მათი კვალიფიკაცია გაიზარდოს. ანუ ქვეყანაში დარჩენილი მოსახლეობა მაინც ყოფდეს მაღალ პროდუქტიული. ამისთვის რა არის საჭირო? პროდუქტიულობის გასამაღლებლად პირველ რიგში საჭიროა განათლება, უკეთესი განათლების სისტემა. ეს იქნება დაწყებული საბაზო განათლებით, საშუალო განათლებიდან, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პროფესიული განათლება, რომელიც ასე ვთქვათ, უფრო ნაკლებად ყურადღებას აქცევია, ანუ ნაკლები ყურადღება ექცევა სამწუხაროდ დღესდღეობით ჩვენს ქვეყანაში. ასევე დამთავრებული უმაღლესი განათლებით, რომელსაც ასევე სჭირდება ყურადღების მიქცევა. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, რომ ის სტუდენტები, ის ახალგაზრდები, რომლებიც მიდიან საზღვარგარეთ სწავლის მისაღებად, რომლებიც ფლობენ ძალიან კარგ ადამიანურ კაპიტალს, იღებენ თქვათ საერთაშორისო განათლებას, ასევე გამოცდილებას. საჭიროა რომ რაღაცნაირად წახალისდეს მათი ქვეყანაში დაბრუნება, იმიტომ რომ მათი ცოდნა არის ძალიან მნიშვნელოვანი დღეს ქვეყნისთვის, მათი გამოცდილება არის ძალიან მნიშვნელოვანი დღეს ქვეყნისთვის, სამისად უნდა მოხდეს ამ სტუდენტების, ამ ახალგაზრდების წახალისება, რომ მათ თამათი ცოდნა მოახმარონ საკუთარ ქვეყანას. ასევე მნიშვნელოვანია უკვე არსებული კადრებისაც ქვეყანაში ყოს მათი კვალიფიკაციის და მათი გადამზადება, იმ მიმართულებებზე, იმ დარგებზე ყურადღების გამახვილება, რომელიც არის უფრო მაღალ პროდუქტიული, ვიდრე ნაკლებად პროდუქტიული. ის გასწორებელია, რომ ეს გასული ადამიანები რემიტენსების თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვან თემას ქმნიან ქართული ეკონომიკისთვის და ასე ვთქვათ, ეს ჩვენ არ გვეხება, მაგრამ გოდება მარტო იმაზე, რომ გადიან და აღარ ბრუნდებიან, თლათ ასე არ არის. ეს ხალხი უმსხვილესი კონტრიბუტორია. კი ბატონო, მაგრამ ქვეყანა რომ წინ წავიდეს, ქვეყანასაც სჭირდება. რაღაცა უნდა გავაკეთოთ. ცხადია და ეს გარანტდება. თათული მიღებულია გზავნილი, მადლობა თქვენ, მადლობა საზოგადოება და ბანკებს. თათული დუშუაშვილი, კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ მას, იგი საზოგადოება და ბანკების ეკონომიკური ანალიტიკოსი გახლავთ. ჩვენ მცირედი პაუზა გვაქვს, ეხლა სარეკლამო, მანამდე ამინდის შედარებით ხანგრძლივი პროგნოზით უნდა დათქვეთ. წინ ძალიან საინტერესო ინტერვიუ გელით. სხვა შორის კომპანიაზე, რომელსაც სულ რამდენიმე წელიწადში 100 წელი შეუსრულდება. ეს არის მსოფლიოში ერთ-ერთი აღიარებული და გამორჩეული აუტორული კომპანია, გრანთ თორნთონი, რომელიც ჯერ კიდევ 1924 წელს არის დაარსებული შეერთებულ შტატებში, ჩიკაგოში, სხვაგან ახლა სად დაარსდებოდა. ხო წარმოგიდგენიათ თან რა ფესვები აქვს. მანდვე მდებარეობს სხვა შორის მისი სათა ოფისიც და 6 მილიარდს მიუახლოვდება დიდი ალბათობით მალე ამ მართლა გრანდიოზული კომპანიის შემოსავლები და ბრუნვა. მათ უკვე ძალიან საინტერესო ოფისი აქვს, მრავალი წელიწადია საქართველოში და შესაბამისად ჩვენ ძალიან გვაინტერესებს ქართული ოფისის კონტრიბუცია ამ მუდმივ ზრდაში გრანთ თორნთონისა. ამ ინტერვიუებს ისევე როგორც საქმიანი დილის დანარჩენ ნაწილს უკვე ბექაბაციკაძე და ანა ლაპიაშვილი გაუძღვებიან. მე გემშვიდობებით ხვალამდე კიდევ ბევრი საინტერესო ამბები მაქვს თქვენთვის, რომელსაც უახლოეს დღეებში გაგიზიარებთ საქმიანი დილიდან. ანა, ნახვამდის. დროებით სარეკლამო პაუზის მერე დაგებრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. სოფლიოში ერთ-ერთი ლიდერი აუდიტორული კომპანიის გრანთ თორნთონის გლობალურმა შემოსავლებმა 2018 წელს 5 მილიარდ 450 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. კომპანიამ ბოლო 6 წლის განმავლობაში განსაკუთრებულ წარმატებას სწორედ გასულ წელს მიაღწია, რაც ფინანსური მაჩვენებლების ზრდის გარდა თანამშრომლების მატებაში და ახალი პროექტების დაწყებაშიც გამოიხატებოდა. წელი ასეთივე წარმატებული იყო საქართველოს ოფისისთვისაც. დეტალები თათია ჩაფიჩაძის და გიორგი ჟივიცის სიუჟეტში უნდა ვნახოთ და შემდეგ უკვე ქართული ოფისის მუშაობის დეტალებს საქმიანი დილის ეთერში სტუმართან ერთად გაგაცნობთ. სოფლიოში ცნობილი ერთ-ერთი ლიდერი აუდიტორული ფირმა გრანთ თორნთონი აუდიტორულ კომპანიათა მსოფლიო რეიტინგში მე-6 პოზიციას იკავებს. საერთაშორისო გამოცემის International Accounting Bulletin-ის მიხედვით 2018 წელს მისმა გლობალურმა შემოსავალმა 5.45 მილიარდი დოლარი შეადგინა. აღსანიშნავია, რომ ზრდა წინა წელთან შედარებით 9.4%-ია. ასეთივე წარმატებით საქმიანობს გრანთ თორნთონის საქართველოს ოფისი, რომელიც ქვეყანაში 2005 წელს გაიხსნა. ამ დროის განმავლობაში კომპანიამ აუდიტორული, ბუღალტრული, იურიდიული თუ საკონსულტაციო მომსახურება ასობით კომპანიას გაუწია. გრანთ თორნთონი საქართველოში, როგორც აქაური ადგილობრივი კომპანია დაფუძნებულია 2005 წლიდან, თუმცა მანამდე 99 წლიდან ქსელის წევრი კომპანიები საქართველოში ახორციელებდნენ საქმიანობებს. დიდი ინფრასტრუქტურული პროექტების აუდიტებს, სოფლიო ბანკის დაფინანსებული პროექტების აუდიტებს და შემდეგ უკვე 2005 წელს დაფუძნდა ადგილობრივი კომპანია, რომელიც ისევ როგორც მთლიანად ქსელი აუდიტორულ და ბიზნეს საკონსულტაციო მომსახურებას უწევს კლიენტებს. გრანთ თორნთონის საქართველოს ოფისი 2018 წელს 11%-ით გაიზარდა. შემოსავლების გარდა კომპანიისთვის გასული წელი წარმატებული იყო ახალი პროექტებისა და პარტნიორობის თვალსაზრისითაც. გაიზარდა დასაქმებულების რაოდენობაც, რომელთა გადამზადებას კომპანია თავად უზრუნველყოფს. ზრდის გათვალისწინებით მმართველი პარტნიორი არ გამორიცხავს, რომ მომავალში მეორე ფილიალი ბათუმშიც გაიხსნას. დღესდღეობით რეალურად ჩვენი და ალბათ ჩვენი მსგავსი კომპანიების მთავარი გამოწვევა არის საკმარისად კვალიფიციური კადრების საკმარისი რაოდენობით მოძიება. მუდმივად ვცდილობთ, რომ კადრები მოვიზიდოთ და გავზარდოთ კომპანია, უპასუხოთ კლიენტების მოთხოვნებს, კვალიფიციური კადრები. ჩვენი უპირატესობა ეს არის და გლობალურადაც ესეთი მიდგომა გვაქვს, რომ უფრო ზედა დონის მენეჯმენტის და პარტნიორების ჩართულობა პროექტებში არის ძალიან უშუალო და უფრო დიდი დოზით, ვიდრე ვთქვათ სხვა ქსელების შემთხვევაში. გრანთ თორნთონის საერთაშორისო ქსელის აღმასრულებელი დირექტორი პიტერ ბოდინი აღნიშნავს, რომ 2018 წელს მიღწეული მასშტაბური ზრდა მნიშვნელოვანწილად მიზანმიმართული სტრატეგიით იყო განპირობებული. ბოდინის თქმით, გრანთ თორნთონმა უდიდესი ინვესტიცია განახორციელა ადამიანურ რესურსებში, ლიდერობისა და კორპორატიული კულტურის კიდევ უფრო დახვეწასა და განვითარებაში. ეს შედეგები ხას უსვამს ჩვენი კომპანიის მნიშვნელოვან პროგრესს. მიუხედავად პოლიტიკური არასტაბილურობისა და საოჭრო დაძაბულობისა, შემოსავლები მნიშვნელოვნად გაიზარდა და ბოლო 6 წლის რეკორდს მიაღწია. ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას ხარისხზე და აქცენტს სწორი ადამიანების შერჩევაზე გავაკეთებთ. ამჟამად გრანთ თორნთონის საერთაშორისო დონეზე 125 ქვეყანაშია წარმოდგენილი და 53,000-მდე ადამიანს ასაქმებს. ეს მაჩვენებელი წინა წელთან შედარებით 6.3%-ით არის გაზრდილი. ბექა ბაციკაძესთან ერთად ვუმასპინძლებთ ჩვენ სტუმარს ვახტანგ ცაბაძე, გრანთ თორნთონის დირექტორი და მმართველი პარტნიორი შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ფაქტი არის, რომ დედა კომპანია, რომელზეც გიორგი მეც ისაუბრა, ჯერ კიდევ ვიდრე ეს ბლოკი დაიწყებოდა, მნიშვნელოვან ზრდას აფიქსირებდა გასული წლის განმავლობაში. მაგრამ ქართული ოფისი რომ ფეხმოყრება, ეს ჩვენთვის განსაკუთრებით საინტერესო არის. რამხელა იყო ზრდა საქართველოს ქართული კომპანიის შემთხვევაში? კი ბატონო, აი
როგორც სიუჟეტშიც იყო აღნიშნული, მნიშვნელოვანი ზრდა ჰქონდა საერთაშორისო ქსელს, ჩვენც დაახლოებით იმ ტემპებით და ცოტა უფრო სწრაფადაც ვიზრდებით, თუ მთლიანად ქსელის ზრდა იყო სადღაც 9%, ჩვენი ადგილობრივი კომპანიის ზრდა შემოსავლების მხრივ არის 11%-ზე მეტი. ეს შემოსავლების ზრდა, რა თქმა უნდა, უზრუნველყოფილია და გამოწვეულია იმით, რომ გაიზარდა ჩვენი კლიენტების რაოდენობა, იზრდება ახალი საინტერესო პროექტები ემატება კომპანიას და ამ ყველაფერს თავისთავად მხარს უჭერს ჩვენი ხალხის და პერსონალის და კომპანიის თანამშრომელთა რაოდენობა. ერთ-ერთი მიზეზი ალბათ ამისა იყო ფინანსური ანგარიშგების და აუდიტის შესახებ ახალი კანონი, რომელიც ქვეყანა მიიღო, რეგულაციები ახალი, რომელიც შემოვიდა, რა საჭიროებები გაუჩნდათ კომპანიებს? რა თქმა უნდა, ამ კანონმა ეს ბაზარი, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვნად დატვირთა, ვიტყოდი, გააცოცხლა კი ნამდვილად და ნამდვილად ძალიან საჭირო რეფორმა იყო, ჩემი აზრით, მართლა ხელს უწყობს ქვეყანაში ფინანსური გამჭვირვალობის და განათლების ამაღლებას. ახალი საჭიროებები გაუჩნდათ ყველა კომპანიას რეალურად. იცით რომ ამ კანონის შესაბამისად კომპანიები 4 კატეგორიად დაიყო და პირველ და მეორე კატეგორიას 2018 წლის 1 ოქტომბერი იყო პირველი თარიღი, როცა უკვე სჭირდებოდათ აუდიტირებული ფინანსური ანგარიშგების წარდგენა სპეციალურად ახალშექმნილ სამსახურში, სარაში, ზედამხედველობის სამსახურში. 19 წლის 1 ოქტომბერი უკვე არის თარიღი, როცა ყველა კომპანიას სჭირდება ფინანსური ანგარიშგების შედგენა და წარდგენა სარასისთვის, თუმცა მესამე და მეოთხე კატეგორიის საწარმოებს არ სჭირდებათ აუდიტი, მაგრამ სჭირდებათ ფინანსური ანგარიშგების მომზადება, რაც ასევე მნიშვნელოვანი სიახლეა კომპანიებისათვის. რეალურად კომპანიების უმეტესობა არ ამზადებდა ფინანსურ ანგარიშგებებს, რომ აღარაფერი ვთქვათ გამოქვეყნებაზე, რადგან მაინც უფრო მეტად მიმართული იყვნენ საგადასახადო ანგარიშგებისაკენ, ბუღალტრები, ფინანსური პერსონალი უფრო საგადასახადო მხარეს უყურებდა და ნაკლებად ფინანსურს, ალბათ რაღაც შიგნით კომპანიებში მზადდებოდა მენეჯმენტისთვის, მფლობელებისთვის რაღაც ანგარიშგებები, თუმცა არა იმ დოზით და არა ისე სტრუქტურირებულად და არა ისე ერთგვაროვნად. ეს რა თქმა უნდა ძალიან დაეხმარება ანალიტიკოსებსაც და ინვესტორებსაც, რომ დაინახონ ერთნაირად დაინახონ სურათები სხვადასხვა კომპანიის შესაძლებლობასა და სტატისტიკის სანდოობას ნამდვილად გასდის. ეს საჭიროება არ იდგა, შეგვიძლია ვთქვათ, რომ კომპანიებში იმ გამოცდილებით მეთოდას, რაც თქვენ გაქვთ იმ მასშტაბით, რაზეც ეს კომპანია გადის, ვთქვათ, რომ კომპანიებისთვის ეს ყველაზე რთული, ვთქვათ, საქმე არის საკეთებლად, თუ არსებობს კიდევ სხვა ფინანსური, ვთქვათ, განათლების საჭიროება, რომელიც მათ დღეს წესრიგში უთქვათ, როგორც გამოწვევა. რა თქმა უნდა, რომ შევხედოთ ზოგადად ჩვენი კლიენტების ბაზას და ვთქვათ, ზოგადად კომპანიებს საქართველოში. ყავს რა თქმა უნდა კომპანიები და არიან ძალიან ბევრი კომპანია, სადაც ფინანსური სტაფი და ფინანსური განყოფილება, ასე ვთქვათ, ძალიან პროფესიულია, ძალიან კარგი პროფესიული შესაძლებლობების გუნდებით არიან დაკომპლექტებული, თუმცა არიან რა თქმა უნდა ბევრი კომპანია, რომლისთვისაც ეს სიახლე არის იქნება გამოწვევა ნამდვილად და დასჭირდებათ გადამზადება, ბევრი ახალი რაღაცის სწავლა, სტანდარტებიც მაგალითად იმ მცირე კომპანიებისათვის სულ ახალი სტანდარტი არის მეოთხე კატეგორიის საწარმოებისათვის, რომელიც თვითონ ზედამხედველობის სამსახურმა შეიმუშავა და ეს სტანდარტი პრინციპში ყველასთვის ახალი არის, არა მარტო მათთვის, იმიტომ რომ თვითონ სტანდარტი არის ახალი, რა თქმა უნდა, ეს ეფუძნება ისევ საერთაშორისო ფინანსური ანგარიშგების სტანდარტებს და პრინციპები იგივე იქნება, თუმცა მაინც ამას სწავლა ჭირდება და ეს იქნება ძირითადი გამოწვევა ახლა კომპანიებისათვის, რომ მათი ფინანსური პერსონალი მომზადდეს შესაბამის სტანდარტებში. ამ გამოწვევის ყველაზე მარტივი თქო პასუხი რა არის? მიმართო ისეთ კომპანიებს, რომელიც დახელოვნებულია პროფესიონალი კადრებით არის დაკომპლექტებული, თუ თქვენ იქნებით მათ შორის ჩართული იმაში, რომ კომპანიებს მიაწოდოთ ეს ინფორმაცია სწავლაში დაეხმაროთ, ანუ გაქვთ თუ არა ასეთი მიმართულებები? რა თქმა უნდა, ჩვენ გრანთ აკადემიაც გვაქვს, სადაც გვაქვს სხვადასხვა ფინანსებთან დაკავშირებული სხვადასხვა ტიპის კურსები, ფინანსური ანგარიშგების საგადასახადო საკითხებზე კურსები, თუმცა ამ კომპანიებისაც ვფიქრობ დიდი ნაწილისთვის ძალიან კარგი შესაძლებლობა იქნება ის, რომ პირველ წელს ან პირველ მეორე რამოდენიმე წელს მიმართონ ისევ აუდიტორულ კომპანიებს ეგრეთ წოდებული კომპილაციური გარიგებებისათვის, როდესაც აუდიტორული კომპანია
არ ატარებს აუდიტს, არამედ მოქმედებს როგორც მათი, ასე ვთქვათ, თავარი ბუღალტერი და რეპორტინგის სპეციალისტი და ადგენს ფინანსურ ანგარიშგებას, სადაც ძალიან აქტიურად არიან ჩართული უკვე თვითონ კომპანიის თანამშრომლებიც ამ ფინანსური ანგარიშგების მომზადებაში. ეს აუდიტთან შედარებით ფინანსურადაც კომპანიებისთვის ნაკლები ხარჯი იქნება და მეორე მხრივ ეს იქნება, რაც თქვია, on the job ტრენინგი, ძალიან კარგი ტრენინგი თვითონ კომპანიის თანამშრომლებისათვის, ერთხელ და ორჯერ რომ მოამზადებენ ამ ფინანსურ ანგარიშგებას, შემდეგში უკვე აღარ დაჭირდებათ ის თანამშრომლები, რომლებიც ამიმართებენ ფინანსებზე მუშაობენ, ბუღალტრები და ასე შემდეგ, ბევრ სიახლის წინაშე არიან წელს იგივე საპენსიო რეფორმა რომ თქვათ. აი ამ ნაწილში თქვენ რას ხედავთ ყველაზე დიდ გამოწვევად ზოგადად ყველა იმ კომპანიისათვის ქვეყნის მასშტაბით რომ შევხედოთ იმ სფეროს წარმომადგენლებისთვის, რომლებიც ერთ ფინანსებს უყურებენ ამა თუ იმ კომპანიაში, ან არიან ისეთი კომპანიის წარმომადგენლები, როგორც გრანთ თორნთონი არის, თქვენთვის რა არის თავარი გამოწვევა წელს ფინანსური ანგარიშგებების გარდა? რაც შეეხება საპენსიო რეფორმას, ზოგადად ძალიან მოკლედ ვიტყვი, რა თქმა უნდა, საჭირო რეფორმა იყო და ვფიქრობ, რომ მე პირადად ვფიქრობ, რომ ეს სასარგებლო რეფორმა, რა თქმა უნდა, არის რაღაც ადმინისტრაციული პრობლემები, რომლებიც ახლა ალბათ ბევრ სხვა გადაცემაშიც გისაუბრიათ და ბევრ სხვა ხალხთანაც, მაგრამ ვფიქრობ, რაღაც ორგანიზაციული და სხვა საკითხებიც არსებობს, მაგრამ ვფიქრობ, რომ დაალაგდება და გაკეთდება. რაც შეეხება ამ გავლენას ამ რეფორმისა ფინანსურ ანგარიშგებაზე და როგორ უნდა აღირიცხოს ეს ახალი საკითხები, საპენსიო შენოტანები, ამასთან დაკავშირებით ჩვენ ტრენინგებსაც ვთავაზობთ კომპანიებს და ყველა დაინტერესებულ პირს, ზუსტად ამ ჩვენ გრანთ თორნთონის აკადემიაში და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია დაგვიკავშირდეს და ბატონო ახტუნებ, საერთაშორისო თქო სტანდარტების დანერგვა ჯერ ხო არ დასრულებულა ის ხო მიმდინარე პროცესია, თუნდაც იმ კანონით, რომელიც მიღებულია, ეს ხო იხვეწება და მოცვა არ არის, ხო ჯერ ისეთი როგორც უნდა იყოს. კი ბატონო. თუ ართ უკვე იმ სტანდარტებზე, რომელიც ვთქვათ ევროპაში? კანონმდებლობით ვართ, კი. თუმცა პრაქტიკაში ძალიან ხშირ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, სრული შესაბამისობისგან ჯერ საკმაოდ შორს ვართ. რისთვისაც ისევ საჭიროა კომპანიების პერსონალის ზრდა. ანუ ყოველთვის აუდიტორი ვერ არც ჯერჯერობით არ არის საკმარისი რაოდენობის აუდიტორები ამაში და არც არის ეს აუდიტორის როლი. აუდიტორის როლი არის რომ მივიდეს და შეამოწმოს ის სწორად არის თუ არ არის სწორად მომზადებული. მომზადება არის კომპანიის პასუხისმგებლობა და მათი ამოცანა და ვფიქრობ, რომ ამისთვის ჯერ კიდევ ნამდვილად დრო არის საჭირო, რომ ყველა კომპანიამ სრული თუ არა შეძლებს და სიუჟეტში ერთი გამოწვევა იყო ნახსენები, რომელიც თანამშრომლების კვალიფიკაციას, მათ რაოდენობას ეხებოდა. რაოდენობა როგორია თანამშრომლების, საიდან იზიდავთ კადრებს, რომელზეც განსაუბრობთ? წელს ეს რაოდენობრივ ზრდასაც თუ შევადარებთ, ვუსწრებთ საერთაშორისო ქსელს საერთო მონაცემს 20%-იანი ზრდა გქონდა, სადაც 55-60 კაცამდე ვართ, დღეს კომპანიაში ეს მუდმივად იცვლება. ერთ-ერთი ძირითადი გამოწვევა ეს არის ნამდვილად პროფესიული კადრების მოძიება და დღესდღეობით ვფიქრობ, რომ ყველაზე კარგი გზა არის ახალგაზრდა ნიჭიერი მოტივირებული ადამიანების მოყვანა კომპანიაში და კომპანიასთან ერთად მათი ზრდა, მათი ტრენინგის სწავლება კომპანიაში და ამ ხრივ შიგნიდან გაზრდა კომპანიის ვფიქრობ, ეს არის პოლიტიკა კომპანიისა. დიახ, ეს არის ჩვენი მიდგომა და ჩვენი დამოკიდებულება ამ საკითხისადმი. ჩვენ ყველანაირად ხარს უჭერთ ჩვენ პერსონალს პროფესიულ ზრდაში, ვაფინანსებთ ყველანაირ პროფესიულ კურსებს, ACCA, ვისთვისაც ეს ნაცნობია, ACCA-ის, CFA-ის სხვა ყველა კურსებს, გვაქვს ზუსტად საერთაშორისო გრანთ თორნთონ აკადემია, როდესაც ჩვენი თანამშრომლები შარშან რამოდენიმე თანამშრომელი იყო იტალიაში, დუსელდორფში, ერევანშიც ჰქონდა კურსები, ანუ ესეთ თვითონ შიდა ქსელის აკადემიაშიც ვაგზავნით ხალხს და აქვს შესაძლებლობა ძალიან დიდი გამოცდილება გაიზიარონ, რაც 135 ქვეყნის გამოცდილებაა რეალურად და ყველაზე წინ წასული და პროფესიული ხალხის საჭირო უნარები შეეძინონ. თქვენ ერთი ცენტრალური ოფისი ხარ წარმოადგენთ თუ საქართველოს მასშტაბით უწევთ მომსახურებას კომპანიებს? ჩვენი ოფისი საქართველოში თბილისში გვაქვს ერთი ოფისი, თუმცა მთელი საქართველოს მასშტაბით კომპანიებს ვემსახურებით. სიუჟეტიც აღნიშნე და ეს არ არის შეიძლება ხვალინდელი მიგზა
მიზანი, ანუ პირდაპირ ვთქვა 19 წლის ბიუჯეტში ჩვენ არ გვაქვს ჯერ ბათუმში ოფისის გახსნა, თუმცა ვფიქრობთ ამაზე და ვაკვირდებით როგორ ვითარდება სიტუაცია. რომელიც ჯამში შეგვიძლია ვთქვათ რომ 2019 წლიდან ამოქმედა, გამოიწვია ის რომ ბაზარი თქვენთვის გახდა კიდევ უფრო მზარდი. ჯამში რომ შევაფასოთ ის რეფორმები და საგადასახადოსთან დაკავშირებით დაგეგმილი ცვლილებები, როცა მთლიანად უნდა შეიცვალოს დოკუმენტი, რომელიც განსაზღვრავს დღეს კანონმდებლობას ფინანსურ, ვთქვათ, ოპერაციებთან დაკავშირებით, როგორ შევაფასოთ, რამდენად გამართულად მიდის ეს ყველაფერი, რამდენად არის ჯაჭვურად გადაგმული ეს ყველაფერი და კომპანიისათვის, რომელიც პროფესიულად არის დაკავშირებული სწორედ ამ კანონებთან, ამ ცვლილებებთან, რამდენად თქვენთვის არის შესაძლებელი მარტივად საქმიანობა, ну თავის მხრივ გასაკეთებელია რომ პროფესიული თქვათ მიდგომა ამაზე მნიშვნელოვანია, მაგრამ კანონები და ბაზა, რომელიც ამ რეფორმების შედეგად საქართველოს შეიქმნა და იგეგმება რომ შეიქმნას, რამდენად ხელსაყრელ გარემოს გიქმნით მუშაობისათვის. ვფიქრობ, რომ კანონმდებლობა საკმაოდ ხელს უწყობს ისევ და ისევ პროფესიის განვითარებას და საჭირო მოთხოვნები არის, რომელიც ხშირ შემთხვევაში შეიძლება კომპანიებისათვის ერთგვარად პრობლემურადაც აღიქმებოდეს, მაგალითად ისევ ის, რომ ეს გამჭვირვალობის მოთხოვნა შეიძლება კონკურენტებისთვის რაღაც ინფორმაციების წარდგენას ნიშნავს, მაგრამ მეორე მხრივ ესე რომ შევხედოთ რა, შენ თუ შენ ფინანსურ ინფორმაციას ხდი გამჭვირვალეს და ფიქრობ, რომ კონკურენტები ამას გამოიყენებენ, შენ ასევე გაქვს შესაძლებლობა, რომ კონკურენტების ინფორმაცია ნახო და ანუ შენ ერთი ხარ და კონკურენტები 10 არიან, ხო, ანუ ერთ ინფორმაციას გასცემ და აცილებ უკან და პირიქით უფრო სასარგებლო არის და უფრო კარგი საშუალება არის შენი ბიზნესის დაგეგმვისათვის და სწორი და ინფორმირებული გადაწყვეტილებების მიღებისთვის. მით უმეტეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, ასევე აუცილებლად ვიტყოდი, აუდიტის ხარისხის კონტროლის დაწყება, რაც უზრუნველყოფს მეტ რწმუნებას აუდიტორების რეპორტებისადმი, უფრო მეტად სანდო ხდება აუდიტორთა რეპორტები და ეს კიდევ უფრო მეტად უზრუნველყოფს დანარჩენი ფინანსური ინფორმაციის სანდოობას. ეს ხარისხის კონტროლი ვინ უნდა განახორციელოს? ამ ახლად შექმნილი, უკვე ახალიც აღარ არის, ბუღალტრული აღრიცხვის ანგარიშებისა და აუდიტის ზედამხედველობის სამსახურმა, რომელმაც პირველი ეტაპი ამ ხარისხის შემოწმებისა უკვე ჩაატარა. 2017 დეკემბერში დამთავრდა ეს, ჩვენ ვიყავით მათ შორის ერთ-ერთი პირველი კომპანია, ვისი შემოწმებაც 2017 წელს დასრულდა და ჩვენ ვართ სხვა კომპანიებთან ერთად ისეთი კომპანია, რომელსაც გვაქვს უფლება ჩავატაროთ საზოგადოებრივი დაინტერესების პირების აუდიტი. ეს ხარისხის კონტროლი გრძელდება, აგრძელებს სამსახური ამ საქმიანობას და საკმაოდ ბევრია კომპანიები და ნელ-ნელა დასრულდება და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვნად ხელს შეუწყობს სანდოობას რა და თან ეს არ სრულდება რეალურად ეს პროცესი, მუდმივი იქნება 3 წელიწადში ერთხელ ან 6 წელიწადში ერთხელ გააჩნია აუდიტორული კომპანიის ასე ვთქვათ კატეგორიას, იმის მიხედვით შემოწმებები იქნება მუდმივი და ხშირი და თქვენთვის საზოგადოებას იმას, რომ ზრდის კარგი შესაძლებლობა და პოტენციალი არსებობს. წარმატებას გისურვებთ თქვენს და იმ თანამშრომლებს, რომლებიც ამ სფეროში არიან, 60-მდე ადამიანი არის, ხო, როგორც ვთქვით. წარმატებას გისურვებთ და ისეთი შედეგების შენარჩუნებას, როგორიც ზრდის ნაწილში, როგორც წელს იყო ბედნიერ 2019-ზე და თქმა უნდა წარმატებულს გისურვებთ. მადლობა თქვენ სტუმრობისათვის. ვახტანგ ცაბაძე, გრანთ თორნთონის დირექტორი და მმართველი პარტნიორი იყო საქმიანი დილის სტუმარი. კიდევ ძალიან საინტერესო სტუმრობა გველოდება საქმიანი დილის ეთერში და რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ჩვენს შემდეგ თემას და სტუმარს წარმოგიდგენთ. მე დღეს სტუმარს წარმოადგენ ამბავი პრინციპში, რომელიც მაყურებელს მინდა გაუზიარო, ბექაბაციკაცემ უკვე მოისმინა. მე როგორც რამდენიმე დღეს კანონმდებლობა მოქალაქემ და ამავე დროს სულ სრაფმა ვადაზე ადრე, ერთი თვით ადრე, ანუ კანონით გათვალისწინებული ტექ ინსპექტირების თარიღის დადგომამდე ერთი თვით ადრე ავტომობილის ტექნოლოგიებაზე მიყვანა გადავწყვიტე. დროის დეფიციტის გათვალისწინებით კომპანია გრინვეის ვებგვერდზე წინასწარ ვიზიტიც დაუჯავშნე და აქაც დათქმულ დროზე 10 წუთით ადრე გამომცხადე. დეტალებს თავი რომ ავარდე და ძალიან მოკლედ გეტყვით, რომ 20 წუთში სრულად
საკმაოდ გამართული ავტომობილის და ამადასტურებელი საბუთი ჩავებარა და ვალდებულება კანონის წინაშეც ასე 1 წლით მოვიხადე. 20 წუთი პროცედურასთვის ბევრი დრო არ არის. ამაგერთ საკმარისია ძალიან საინტერესო დაკვირვებისთვის, სტერეოტიპულად კაცურ საქმეში ბევრი გოგოა ჩართული და ამისთვის ცალკე შექება ჩემგან ამ კომპანიას. მოგვიანებით ვებგვერდს კიდევ მიუბრუნდი და ძალიან კარგი პროექტიც აღმოვაჩინე, თანაბარი შესაძლებლობები გრინვეისში, ასე ქვია პროგრამას, რომლის საშუალებითაც ტექ ინსპექტირების მსხვილი ქსელი საქართველოში დასაქმების ახალი პროგრამით თანაბარ შესაძლებლობას ნებისმიერ მსურველს თავაზობს. ვიდრე დეტალებში თქვენს გაგარკვევთ, ბექა შენ გამაინტერესებს, როდის უნდა გაატარო შენი მანქანა თვალიერებაზე? ხო, ჩემი მანქანის ბოლოა და ჯერ არ არის, ასეთი სუსტრაფიც არ ვარ, ჯერ დრო მაქვს, ვიდრე ჩემი ავტომობილის თავგადასავალს მოგიყვებოდეთ და მაყურებელს სტუმარი მინდა წარუდგინოთ და იმ პროექტზე მოვუყვეთ, რომელიც შენ დაანონსე ამ სტუდიაში. მას მინძლობთ ვახტანგ ნებიტაშვილს, გრინვეის გენერალურ დირექტორს გამარჯობათ ვახტანგ. მოგესალმებით, მადლობა მოყურებელს. პირადი გამოცდილებით გეტყვით, რომ ძალიან დიდ კომფორტში ამოვყავე თავი, მიუხედავად რომ მოლოდინი მქონდა იმას დაკავშირებით, რომ საკმაოდ გრძელი პროცედურა იქნოდა, მაგრამ ამაზე დღეს არ ვისაუბრებთ. მართლა საინტერესო იყო იმის აღმოჩენა, რომ გოგოების გარემოცვაში აღმოჩნდი და კარგი შესაძლებლობა არის, როგორც აღმოჩნდა, ეს არ არის გამონაკლისი შემთხვევა ერთ კონკრეტულ ადგილზე. რას ნიშნავს დასაქმების ის ახალი პროგრამა, რომელიც თქვენ წარადგინეთ და საინტერესო ამბებიც მოვიკითხე ამასთან დაკავშირებით, თანაბარი შესაძლებლობები. ეს არის მხოლოდ სქესთა ბალანსიდან გამომდინარე, საჭიროებიდან თუ აი რატო გადაწყვეტ, რომ ასეთი ფორმით ყოფილიყო დასაქმების პროგრამა? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. როგორც მოგეხსენებათ, ავტოინდუსტრიაში საქართველოში ზოგადად ქალების ნაკლებობაა. ავტოინდუსტრიაში დასაქმებულ ქალთა რაოდენობა ძალიან მცირეა და მით უმეტეს ისეთ ახალ სფეროში, როგორც არის ავტოტექ ინსპექტირება, ქალები პრაქტიკულად დასაქმებულები არ იყვნენ დღევანდელ დღემდე. ჩვენმა კომპანიამ გადაწყვიტა, რომ თანაბარი შესაძლებლობები მისცეს ყველას და ამ პროექტის ფარგლებში დავასაქმოთ რაც შეიძლება მეტი ქალი ჩვენს კომპანიაში. რეალურად ყველასთვის სასწაული იყო, ხო, ეს კაცებისთვის და ქალებისთვის, იმიტომ რომ სიახლე არის ტექნათვალიერების ისეთი მასშტაბური, თქვა, დასაქმების შესაძლებლობა. ნამდვილად, კაცები ჩვენს კომპანიაში გაოცებულები იყვნენ, როცა პირველი ინსპექტორი ქალი ქეთი ვარძიაშვილი ჩაერთო ტექ ინსპექტირების პროცესში და მათ მხარდამხარ ახდენდა ავტომობილების ტექ ინსპექტირებას. აღნიშნული პროექტის ფარგლებში ჩვენი კომპანია ქალებს თავაზობს ანაზღაურებად სტაჟირების პროგრამას, რაც გულისხმობს იმას, რომ ქალებს ჩაუტარდებათ, შერჩეულ კანდიდატებს ჩაუტარდებათ რამდენიმე კვირიანი აქტიური საერთაშორისო გამოცდილებაზე დაფუძნებული ტრენინგები, რომელსაც ჩაატარებენ ჩვენი ტრენინგ ცენტრის საერთაშორისო კვალიფიკაციის მქონე ტრენერები. აღნიშნული ტრენინგების ჩატარების შემდგომ ისინი გაივლიან 1 წლიან ანაზღაურებად სტაჟირების პროგრამას ჩვენს კომპანიაში. მათი ანაზღაურება სტაჟირების განმავლობაში იქნება სტანდარტულად ინსპექტორის ანაზღაურების ტოლფასი. ბატონო, რამდენი ქალი მუშაობს დღეს ტექ ინსპექტირების სფეროში გრინვეისში დღეს თქვენთან და რა არის საჭირო იმისთვის, რომ აი ამ ანაზღაურებად სტაჟირებაზე მოხდნენ? რაიმე ტიპის აბაზისო ცოდნა უნდა გქონდეთ თუ მხოლოდ мотиваცია და სურვილი იმის, რომ იმუშაონ ამ სფეროში? დღის მდგომარეობით ინსპექტორის პოზიციაზე მუშაობს ერთი ქალბატონი, შერჩეული არის უკვე 6 ქალი, რომელიც ეხლა გადის სწორედ ტრენინგებს და უახლოეს პერიოდში დაიწყებენ ანაზღაურებად სტაჟირებას ჩვენს კომპანიაში. რაც შეეხება საკვალიფიკაციო მოთხოვნებს, როგორც მოგეხსენებათ, ავტოტექ ინსპექტირების სფეროში დასასაქმებლად საჭირო არის ან ავტოტექ ინსპექტირების სფეროში 1 წლიანი გამოცდილება, ან სპეციალური ტექნიკური განათლება და ვინაიდან ქალებში პრაქტიკულად ასეთი კვალიფიკაციის არ არის პოპულარული ნამდვილად. ჩვენი კარი ყველასთვის ღია არის, არ არის არანაირი ასაკობრივი შეზღუდვა და ამ 1 წლიანი სტაჟირების განმავლობაში შერჩეული პირები გაივლიან
სრულ ყოფილ კურსს, როგორც უკვე აღნიშნე, ტრენინგების კუთხითაც და სტაჟირების კუთხითაც, რაც გულისხმობს იმას, რომ უშუალოდ ჩართულები იქნებიან და ასისტენტები იქნებიან, ასე ვთქვათ, იმ ინსპექტორების, რომლებიც ჩვენს სერვის ცენტრებში ახორციელებენ ავტომობილების ტექინსპექტირებას. სულ რამდენი ვაკანსია გაქვთ ამ შემთხვევაში, ანუ რამდენი ადგილი არის პოტენციურად ქალბატონებისათვის? ან იგივე მამაკაცებისათვის? ჩვენი მიზანი არის, რომ და სურვილია დიდი, რომ მივუახლოვდეთ მაქსიმალურად ევროპულ სტანდარტებს და კომპანიაში 30% იყოს დასაქმებული ქალი. ამისათვის ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ და ძალიან გვინდა, რომ ქალებმა იაქტიურონ და მოახდინონ მათი შესაძლებლობების რეალიზაცია სწორედ ჩვენს კომპანიაში, სწორედ იმ ახალ პროფესიაში, რასაც ქვია ავტოტექინსპექტორი. რაც შეეხება იმას, რამდენია პოტენციურად ასე ვთქვათ ადგილი, ანუ როგორია გაფართოების გეგმა, დღეს სულ რამდენი სამუშაო ადგილი შექმნა გრინვეიმ, გრძელდება ეს პროცესი, არ არის დასრულებული ჯერ როგორც ვიცი. კი ბატონო, მოგახსენებთ, დღეის მდგომარეობით კომპანიაში დასაქმებული არის სულ 313 ადამიანი, საიდანაც 250 ადამიანი არის ინსპექტორის პოზიციაზე და ტექნიკურ დეპარტამენტში არის დასაქმებული. უახლოეს მომავალში ვფიქრობ ჩვენ დასაქმებულთა რაოდენობის გაზრდას და ყოველდღიურ რეჟიმში და ამ პროექტის ფარგლებშიც ვახორციელებთ აქტიურად რეკრუტირებას და თანამშრომლების აყვანას. რამდენი ფილიალს ემსახურება ამდენი ეს ადამიანთა ეს რაოდენობა? ჩვენ საქართველოში წარმოდგენილი ვართ 26 ფილიალის სახით, აქედან 10 ფილიალი არის დედაქალაქში, ხოლო 16 რეგიონებში. ხაზი რამდენია? 51 ხაზი არის, შემოწმების 51 ხაზი გვაქვს, საიდანაც 3 მობილური შემოწმების ხაზი განკუთვნილი არის მაღალმთიანი რეგიონებისთვის და მაქსიმალური კომფორტის შესაქმნელად ჩვენი მოსახლეობისთვის მაღალმთიან რეგიონებს მოემსახურებათ სწორედ ეს მობილური ხაზები, რომლებიც ადგილზე ჩავლენ და ადგილზე მოახდენენ, მაგალითად მესტიაში ავტომობილების ტექინსპექტორი. უკვე მოემსახურა ეს მობილური ხაზი მოხმარებით თუ ჯერ არა, ანუ არის მოთხოვნა, ასე ვთქვათ და კი, რა თქმა უნდა. მოთხოვნა არის და პირველი იყო სამცხე-ჯავახეთის რეგიონი, სადაც მოგეხსენებათ, რომ საკმაოდ კაცრი მეტეოროლოგიური პირობები არის და მოსახლეობას ნამდვილად უჭირდა რაიონულ ცენტრამდე ან დედაქალაქში ჩამოსვლა ტექინსპექტირებისთვის და პირველი მობილური ტექინსპექტირების ცენტრი განთავსდა ახალქალაქის რაიონში, სადაც იქაურ მოსახლეობას შეეძლო დედაქალაქში ან თქვათ რეგიონალურ ცენტრში ჩამოუსვლელად ადგილზე თავისივე რაიონში შეემოწმებინა თავისი ავტომობილი. დასაქმების შესაძლებლობა ყველასთვის კიდევ ერთი მიმართულებით შეიძლება იყოს საინტერესო. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების დასაქმების შესაძლებლობას რამდენად მოიცავს სახელი, რომელიც ისე მასშტაბურად ჟღერს, მაგრამ რამდენად არის ამ მიმართულებითაც თქვათ შესაძლებელი და თქვენი ინტერესი, რომ ან შესაძლებლობა, რომ იმუშაონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებმა. ჩვენი კომპანიის დევიზია თანაბარი შესაძლებლობები ყველასთვის და არა დისკრიმინაციას. სწორედ აქედან გამომდინარე და ჩვენ ამას საქმით ვამტკიცებთ, ჩვენს კომპანიაში დღეის მდგომარეობით უკვე დასაქმებული არის 3 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი და ვიმედოვნებთ, რომ მომავალში ასეთი პირების ასეთი დასაქმებული პირების რაოდენობა ჩვენს კომპანიაში გაიზრდება. აქვე მოგახსენებთ, რომ ჩვენი ყველა სერვის ცენტრი ადაპტირებული არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე, ასე ვთქვათ და როგორც მომხმარებელს, რომელიც არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე, აგრეთვე დასაქმებულს ყველანაირი პირობა აქვს შექმნილი იმისათვის, რომ სერვის ცენტრში თავი იგრძნოს სრულ კომფორტში. ტექინსპექტირების დაწყებიდან, როდესაც გრინვეის ცენტრები ამუშავდა, დღემდე რამდენმა ავტომანქანამ გაიარა ინსპექტირება, შედეგები როგორია, პირველადი და ასე ვთქვათ განმეორებითი ინსპექტირება. კი ბატონო. ჩვენი სერვის ცენტრების ამოქმედებიდან დაახლოებით 20,000 მანქანამ გაიარა უკვე ტექინსპექტირება, საიდანაც დაახლოებით 60%-მდე ავტომობილებმა პირველადი შემოწმება ვერ გაიარა. აღნიშნული შემდეგ ავტომობილებს ეძლევათ კანონით დადგენილი 30 დღიანი
ვადა ხარვეზების გამოსწორებისთვის და მინდა აღვნიშნო, რომ განმეორებითი ინსპექტირების პროცესში დახარვეზებული მანქანების რიცხვი მინიმალურია და პრაქტიკულად რამდენიმე პროცენტს უტოლდება. ეს იმას ნიშნავს, რომ ძალიან ცოტა რამ არის იმისთვის საჭირო, რომ მანქანა იყოს სრულად გამართული და უსაფრთხო იყოს გზებზე გადაადგილებისთვის. თავარი არის მონდომება მოქალაქეებს. ჯამში როგორ შეფასებთ ამ პროცესს? რამ ბაზა, რომელიც გრინვეის ვებგვერდზე არსებობს, იდეაში ყველა მანქანის, თქვათ, დედლაინს განსაზღვრავს, როდის აქვს ვადა, რომ აუცილებლად გასავლელია, თორე სხვა შემთხვევაში უკვე კანონით დაამრღვევად ცხადდება მანქანა და მისი მსხვილი და შესაბამისი ჯარიმები არის გათვალისწინებული. როგორ მიდის ეს პროცესი? თქვენ როგორ შეაფასებთ ფაქტობრივად მთელ საქართველოში უყურებთ პროცესებს, რამდენად აქტიურები არიან მძღოლები, რამდენად გამართული არის ავტომობილები და ასე შემდეგ. 2019 წელს ხო 2 თვე გავიდა, რაც ყველასთვის სავალდებულო არის. ეს პროცესი რამდენად გამართულად მიდის და რამდენად აქტიურია მოსახლეობა, ვისაც ჭირდება შესაბამისი პროცედურის გავლა. მოსახლეობის აქტიურობა სახეზეა და 2019 წლის 1 იანვრიდან საკმაოდ ბევრმა ავტომობილმა გაიარა ტექინსპექტირება. ჩვენ კიდევ პარალელურად მუშაობთ მაქსიმალურად ცნობიერების ამაღლებაზე, რომ ჩვენმა მოსახლეობამ მაქსიმალურად მიიღოს ამომწურავი ინფორმაცია და სრული ინფორმაცია. თუ რისთვის კეთდება ტექინსპექტირება. ერთი არის, რომ სავალდებულო მხარეა, ბუნებრივია, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მოსახლეობას კარგად აუხსნათ, თუ რა არის ამ რეფორმის მთავარი მიზანი. მთავარი მიზანი არის, რა თქმა უნდა, მათი ჯანმრთელობა და სიცოცხლე და ბუნებრივია ეკოლოგიაზე ზრუნვა. უსაფრთხოება და ეკოლოგია, ეს ორი მიზეზია და განმეორებითი ტესტირების, ასე ვთქვათ, არსიც ეგ არის, რომ ადამიანმა თუ არ იცის რა პრობლემა აქვს მის ავტომანქანას, შეუძლია რომ მარტივად გაიგოს მაინც, ანუ როცა მივა ტესტირებაზე და შესაბამისად უფასოდ შემდეგ გაატაროს ეს კურსი მეორედ. უფასოდ გულისხმობ იგივე შესაძლებლობას მიღებას სერვისის, მაგრამ უფასოდ არ მოუწევს, იმიტომ რომ ვთქვათ, განმეორება მანქანას გარკვეული ხელი შეუძლებელი განმეორებითი ინსპექტირება. ზოგადად აი ავტოპარკის თქვენი გამოცდილების გათვალისწინებით ავტოპარკს ქართულ ავტოპარკს საქართველოს ავტოპარკს როგორ შეაფასებთ? კითხვები ისმის ხოლმე, რომ ძველი მანქანაა, მაგრამ გამართულია და გავივლი ტექინსპექტირებას, ეს კითხვები ჩდება ხოლმე საზოგადოებაში. საქართველოში რეგისტრირებული არის დღის მდგომარეობით დაახლოებით 1,250,000 ავტოსატრანსპორტო საშუალება. სინანულით უნდა აღვნიშნოთ, რომ მათი ასაკობრივი საშუალო ასაკი არის დაახლოებით 21 წელი, რაც საკმაოდ მოძველებული რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ყავს საკმაოდ მოძველებული ავტოპარკი, თუმცა თუ კი ადამიანი და ავტომფლობელი კარგად უვლის თავის ავტომობილს, დროულად უტარებს, ვთქვათ, მიმდინარე ტექნომსახურებას და ასე შემდეგ, ბუნებრივია ასაკის მიუხედავად ავტომობილი გაივლის წარმატებით ტექინსპექტირებას. წარმატებები ყველას, ვისაც უწევს, ვისაც გაიარა უკვე რაღაც ასჭირდება. მე ვიღებ მოლოცვებს კიდევ ერთხელ. მადლობა დიდი სტუმრობისათვის, იმ მომსახურებისათვის პირადად, რომელიც ასე სწრაფად მივიღე. ვახტანგ ებიტაშვილს გრინვეის დირექტორს მასმეძლობით საქმიანი დილის სტუდიაში და ვიდრე მას გავაცლებთ და სარეკლამო პაუზაზე გავალთ. ახლა ანუკა ჯოხაძე უნდა შემოგვიერთდეს, რომელიც დუბაიში გამართულ მსოფლიო მართლობით სამიტზე მოგუყვება. ამასთან დაკავშირებით ევრონიუსმა მოამზადა სტატია და იქ გამოყოფილია ის მნიშვნელოვანი მოვლენები, რომლებიც რიგით მე-7 სამიტზე გაჟღერდა. დუბაის მსოფლიო სამიტს სხვადასხვა მოწინავე ქვეყნების ლიდერები და ამ ქვეყნების ინოვატორები ესწრებოდნენ, რომლებმაც ისეთ თემებზე იმსჯელეს, როგორც არის ციფრული ეკონომიკა და ხელოვნური ინტელექტი. უფრო მეტი ახლა ანუკა ჯოხაძე შემოგვიერთდება და ის მოგუყვება პირდაპირ ეთერში ანუკა დილამშვიდობის. დილამშვიდობის და ანა ბექა. სამიტის ერთ-ერთი მონაწილე და მომხსენებელი ყოველთვის ცნობილი მუსიკოსი ვილაიემი იყო. როგორც ამ ინდუსტრიაში ერთ-ერთმა წარმატებულმა პროდიუსერმა, ბოლო წლებში ისეთი ჯილდოების მიღება შეძლო, როგორებიცაა გრემი და ემი. ამის მიღმა ალბათ ცოტამ თუ იცის, რომ უილიამ ადამსმა თავისი თავი ბიზნესში გამოსცადა. მისი კომპანია მისმა კომპანია AM+-მა დუბაის ერთ-ერთ კომპანიასთან ერთად შექმნა ხომოვანი ასისტენტი სახელწოდებით ომეგა. როგორც მომღერალი ამბობს, ეს კონკრეტული პროექტი არ იქნება რომელიმე გიგანტ
კომპანიაზე დამოკიდებული. ისეთები თუნდაც როგორიცაა Facebook-ი, Google-ი და Amazon-ი. მისი თქმით, ომეგა იქნება სიახლე ბაზრისთვის. ომეგა თქვენს მაგივრად გააკეთებს ყველა იმ რუტინულ საქმეს, რომლის გაკეთებას დღის გადატვირთული რეჟიმის გათვალისწინებით ხშირად დისკომფორტსაც გვიქმნიდა. ბოლო რამდენიმე თვეა ჩვენ ისეთი სისტემა შევქმნით, რომელსაც შეუძლია მრავალი დიალექტის ამოცნობა. სულ მალე კი ომეგა თითქმის ყველა არაბულ დიალექტს ამოიცნობს. მაგალითად, იმ შემთხვევაში, თუ მე სპაგეტის მომზადება მსურს, ხმოვანი ასისტენტი მარტივად რამდენიმე წამში ყველა საჭირო ინგრედიენტს შემოგთავაზებთ. აიმ გრუპის მიერ შექმნილი ხმოვანი ასისტენტი პროდუქტების ყიდვასთან ერთად კინოთეატრის ბილეთებსაც შემოგთავაზებთ. პარტნიორი არაბი ბიზნესმენები კი ამ პროდუქტს პირველად დუბაის კარფურსა და კინოთეატრ ვოქსში გამოსციან. რადგან სწორედ ისინი გვევლინებიან კარფურისა და ვოქსის მფლობელებად. შესაბამისად, არც ის არის გასაკვირი, რომ ამ მიმართულებით მათი ინტერესი მაღალია. ევრონიუსის სტატიაში კიდევ ორ მთავარ თემას გამოყავს, ერთ-ერთი ასეთია აფრიკული ინვესტიციები. ღირს თუ არა ინვესტიციების განხორციელება ამ ქვეყანაში. ამ საკითხზე ვრცელ კომენტარს DP World-ის დირექტორი აკეთებს. DP World-ი მსოფლიოში პორტებისა და ლოჯისტიკური ცენტრების მსხვილი კომპანიაა. როგორც კომპანიის პრეზიდენტი ამბობს, ინვესტიციებსა და ინფრასტრუქტურას აფრიკის კონტინენტის განვითარებაში დიდი წილი უჭირავს. აფრიკა მნიშვნელოვანი ბაზარია, ამიტომაც ვახორციელებთ ჩვენ აქ ინვესტიციებს და მომავალშიც გავაგრძელებთ. აფრიკის კონტინენტის ზრდასა და განვითარებას ერთადერთი შემოფერხებელი ფაქტორი აქვს. ეს არის ინფრასტრუქტურა და კომუნიკაციები. აფრიკაში შიდა ვაჭრობას ბევრი ხარვეზი აქვს. სატრანსპორტო სისტემა და მაღალი ტარიფები კომპანიებს ამ მიმართულებით მუშაობისას ხელს უშლის. ევრონიუსი ამერიკასა და ჩინეთს შორის წარმოქმნილ სავაჭრო ომზეც ამახვილებს ყურადღებას. გამოცემის თქმით, პეკინში გამართული მოლაპარაკებები გარიგების გარეშე დასრულდა, მაგრამ ორივე ჩინეთისა და ამერიკის მხარე აცხადებს, რომ ამ მიმართულებით პროგრესი მაინც არის. თეთრი სახლის ცნობით კი ეს მოლაპარაკებები ჩინეთში სტრუქტურული ცვლილებების მიღწევას ისახავს მიზნად, რაც ორმხრივ ვაჭრობას დაარეგულირებს. ამ ომში ამერიკის შეერთებული შტატების მთავარი პრობლემა ჩინეთის მხრიდან ინტელექტუალური საკუთრების მოპარვა და ამერიკული კომპანიებისგან ტექნოლოგიების იძულებითი გადაცემა. ამერიკის შეერთებული შტატების ერთ-ერთი პრობლემა ასევე არის ინტელექტუალური საკუთრის ქურდობა და ამერიკული კომპანიებისთვის ტექნოლოგიების იძულებითი გადაცემა, როგორც დუბაის მსოფლიო მმართველობის სამიტზე დამსწრე მსხვილი კომპანიის წარმომადგენლები ამბობენ, ამ ორ მსოფლიო გიგანტ ქვეყანას შორის ურთიერთობის დარეგულირება სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რადგან სავაჭრო ომი მომგებიანი არც ერთი ქვეყნისთვის არ აღმოჩნდა. მადლობა ანუკა, საინტერესო ინფორმაციისათვის და მიმოხილვისთვის. ჩვენ ახლა სარეკლამო პაუზა გველოდება და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. იკა ქარდავა და მისი სტუმარი შემოგვიერთდნენ საქმიანი დილის ბოლო ბლოკში პროპერტი ჯორჯიაჯის დამფუძნებელი და მმართველი დღეს გიორგი ჭუკაგიძეს Colliers International Georgia's მიწების მიმართულებასთან დაკავშირებით გაესაუბრება. ვისაუბრებთ ახალ საძიებო პლატფორმაზე, რომელიც ინდივიდუალური ინვესტიციებისათვის თუ მასშტაბურ პროექტებზე მომუშავე სფეროს წარმომადგენლებისათვის განსაკუთრებით საინტერესო უნდა იყოს. აი რაში მდგომარეობს ეს სიახლე, ამას ყოლიკა და მისი სტუმარი თავად მოგვიყვებიან. მოგესალმებით. დილა მშვიდობისა ანა, დიდი მადლობა წარდგენისთვის. ჩვენ ვაგრძელებთ უძრავი ქონების სექტორი დაინტერესებული ადამიანებისთვის, კომპანიებისთვის, პოტენციური ინვესტორებისთვის საინტერესო სიახლეების გაშუქებას და ფაქტიურად დღეს გვინდა რომ დავაანონსოთ Colliers International Georgia's ძალიან საინტერესო პლატფორმა, რომელიც გათვლილია, ასე ვთქვათ, ამ სფეროს მოთამაშეებისთვის. უფრო დეტალურად თუ რას მოიაზრებს ეს პლატფორმა და რა სიახლეებს შემოგთავაზებს, ამის შესახებ Colliers-ის ასოცირებული დირექტორი გიორგი მოგვახსენებს. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. იქნებ მოგვიყვე ამ პლატფორმის შესახებ, ვიზია გათვლილი და რა სიახლეებს შესთავაზებს ბაზარს. მოგესალმებით, პირველ რიგში, მადლობა მოწვევისთვის. საკმაოდ საინტერესო პლატფორმა არის, რის შესახებაც დღეს გაგესაუბრებით. მოკლედ, ლენდმეპი Colliers International Georgia's ახალი მიწების საძიებო პლატფორმა არის, რომელიც უძრავი ქონებით დაინტერესებულ კერძოდ მიწის ნაკვეთებით დაინტერესებულ მოხმარებებს საშუალებას მისცემს, რომ გაეცნოს ბაზარზე არსებულ ტენდენციებს და პლუს მიიღოს ვაკანტური მიწების შესახებ
შეთავაზებები. ეს პლატფორმა მოემსახურება როგორც ადგილობრივ ბაზარზე არსებულ დაინტერესებულ ინვესტორებს თუ ფიზიკურ პირებს და ასევე საერთაშორისო, ასე ვთქვათ, მომხმარებლისთვის იქნება ღია და მიიღებენ ინფორმაციას ჩვენი საქართველოს, ასე ვთქვათ, მასშტაბით არსებული მიწის ნაკვეთების შესახებ შეთავაზებებს. ძალიან საინტერესოა გიორგი, შეიძლება რომ ითქვას, რომ ეს ერთგვარი შეხვედრის ადგილი იქნება მესაკუთრეებსა და ასე ვთქვათ პოტენციურ ინვესტორებს შორის და თქვენ ამის მართვას, ამ პროცესის მართვას გააკეთებთ. დიახ, გამომდინარე იქიდან დავიწყებ, რომ Colliers International Georgia's, ასე ვთქვათ, საქმიანობა დაფუძნებულია დატაზე. გულისხმობს იმას, რომ ჩვენ სრულყოფილად ვიცნობთ ბაზარს და სრულყოფილად, ასე ვთქვათ, ვაანალიზებთ და ვიკვლევთ ბაზარზე მიმდინარე, ასე ვთქვათ, ტენდენციებს. შევიმუშავეთ ესეთი იდეა, რომ ეს პლატფორმა, რომელიც, ასე ვთქვათ, რომელსაც გამოიყენებდა ჩვენი მომხმარებელი, საშუალებას მისცემდა როგორც ინვესტორს, მყიდველს ამ შემთხვევაში და ასევე გამყიდველს, ქონოდათ ურთიერთდანაკვეთა და, ასე ვთქვათ, ინფორმაცია მიეღოთ ჩვენგან დამოუკიდებლად და, ასე ვთქვათ, დამოუკიდებლად ემართათ პროცესები. გიორგი, მე მაინტერესებს როგორი იქნება თქვენი მოცვა, ანუ რა გეოგრაფიას მოიცავს ეს პლატფორმა, მხოლოდ დედაქალაქს თუ მთელი საქართველოს მასშტაბით მოხდება, თქვათ, მიწის ინფორმაციის და აი ამ საინფორმაციო ბაზის მიწოდება დაინტერესებული მხარეებისთვის. გეტყვით, რომ ვიწყებთ, საერთო ჯამში მინდა რომ მოვიცავთ მთლიანი საქართველო, გამომდინარე იქიდან, რომ დღეს გარდა თბილისისა მოთხოვნა არის ბაზარზე რეგიონებზე და ჩვენი პორტფელიც, ასე ვთქვათ, შეიცავს ამ ქონებებს, ამ მიწის ნაკვეთებს და ვფიქრობ, რომ სრულყოფილად გვექნება მთელი საქართველოს მასშტაბით ეს ჩვენი ინფორმაცია, შეთავაზებები განთავსებული ჩვენს პლატფორმაზე. ძალიან კარგი. ასევე, როდესაც ინვესტორი ფიქრობს იმაზე, თუ ვთქვათ, ჩადოს თუ არა უძრავ ქონებაში ინვესტიცია და ასევე ფიქრობს კონცეფციაზე, თუ რა კონცეფციით განავითაროს ესა თუ ის უძრავი ქონება და რა მიმართულებით წაიყვანოს, ამ შემთხვევაში მისთვის ძალიან ფასეულია ინფორმაცია, კვლევა, რასაც უნდა დააფუძნოს თავისი, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება. აი ამ მიმართულებით თქვენ გაუწევთ თუ არა მათ მომსახურებას, ან იქნება თუ არა ხელმისაწვდომი, ვთქვათ, სტატისტიკა თუ იგივე ფასები თუ განვითარების რაღაცა სცენარები. ხო, ვიტყვი იმას, რომ ეს ჩვენი პლატფორმა არ იქნება, ასე ვთქვათ, დაფუძნებული და დაშენებული მხოლოდ და მხოლოდ ლისტიკებზე. ჩვენი Colliers-ის, ასე ვთქვათ, საქმიანობა, როგორც ვახსენე, უკვე მოიცავს ამ კვლევით ნაწილს. ჩვენ საშუალებას მივიცემთ ჩვენს მომხმარებელს, პირობითად კონკრეტულ უბანში, სადაც ეძებს მიწის ნაკვეთს, მივაწოდოთ ინფორმაცია ბაზარზე არსებული ტენდენციების შესახებ, თუ რა საფასო კატეგორია არის ბაზარზე იმ მომენტში, პლუს თუ მომხმარებელს აქვს განზრახული საცხოვრებელი მიმართულებით განავითაროს მიწის ნაკვეთი კონკრეტულ უბანში, ჩვენ შევძლებთ, რომ გაუზიაროთ მათ ინფორმაცია, თუ რა ფასი არის დაუშვათ საბაზრო ღირებულება სარეალიზაციო ბინების მოცემულ უბანში. ბუნებრივია ეს მისცემს საშუალებას ჩვენს ინვესტორს, რომ სრულფასოვნად, ასე ვთქვათ, გაეცნოს ბაზარს და სწორი გადაწყვეტილება მიიღოს შემდეგ უძრავი ქონების შეძებაში. ძალიან კარგი. გუგა, ვინაიდან ფასები ახსენეთ, მიწის ფასები და Colliers მუდმივად ბაზრის ანალიტიკას ამზადებს და სიახლეებს, ასე ვთქვათ, აპდეიტებს, ინგლისურ ტერმინს გამოვიყენებ. როგორი ტენდენციაა დღეს მიწების ფასების მიმართულებით? შეინიშნება შემცირების თუ ზრდის ტენდენცია და ვთქვათ, აი დედაქალაქზე რო ფოკუსირდეთ, კერძოდ რომელ უბნებში? გეტყვით, უძრავი ქონება დღეს საქართველოში საკმაოდ მოთხოვნადი პროდუქტია, აქედან გამომდინარე ბაზარზე ფასები უკან არ მიდის, პირიქით და შეიმჩნევა. რაც შეეხება უბნებს თბილისის მასშტაბით რო ვისაუბროთ, განსაკუთრებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ მოთხოვნიდან გამომდინარე, კვლავ აქტუალურია ცენტრალური უბნები, მოთხოვნადი უბნებია, შესაბამისად ფასები იზრდება. თუმცა მიწოდება ძალიან ლიმიტირებულია. აღარ არის თავისუფალი და ეს, ასე ვთქვათ, ღირებულებას უმატებს დარჩენილ მარაგებს ბაზარზე.
აქვე საინტერესოა თქვენი შეფასებები განაშენიანების, ასე ვთქვათ, შეზღუდვებთან დაკავშირებით, ანუ რა გავლენა იქონია განაშენიანების შეზღუდვებმა ინვესტორების განწყობაზე, ისევე როგორც საბანკო რეგულაციებმა. როგორია თქვენი შეფასება აი ამ მოკლევადიან პერიოდში? მესმის რომ ეფექტის შეფასება საკმაოდ რთულია, თუმცა თქვენ ალბათ თქვენი ხებები უკვე გქნებთ ჩამოყალიბებული. გეტყვით იმას, რომ სწორად აღნიშნეთ, 2 თვე გავიდა პრინციპში საბანკო რეგულაციებს რო შევეხოთ და საკმაოდ რთულია განსაზღვროთ ამ 2 თვეში, ასე ვთქვათ, რა მოძრაობა გამოიხატა ამ რეგულაციიდან გამომდინარე. თუმცა შემიძლია ვთქვა ის, რომ რეგულაციების ნაწილში ძალიან მნიშვნელოვანია ქალაქისთვის, რომ იყოს სწორი ურბანული განვითარება, აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ რეგულაციები, ასე ვთქვათ, ჩვენი ქალაქის განვითარებას მისცემს საშუალებას. კი ბატონო, ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ურბანისტიკის კუთხით ეს იქნება, ასე ვთქვათ, დედაქალაქის სწორი განვითარების, ასე ვთქვათ, გზა და შესაბამისად ეფექტიც არ უნდა იყოს ნეგატიური. ვფიქრობ, რომ სწორი გზა ყოველთვის, როდესაც არის რაღაც ჩარჩო, რის ჩარჩოებსაც ასე ვთქვათ ვიცავთ და სწორად ვამვითარებთ ნებისმიერ მიმართულებას, რო არ შევეხოთ კონკრეტულად ურბანულ განვითარებას, სწორია იყოს გეგმა და გეგმის მიხედვით განვითარდეს ნებისმიერი, ასე ვთქვათ, სფერო, ეს იქნება უძრავი ქონების ბიზნესი, ქალაქი თუ ასე შემდეგ. კი ბატონო, გიორგი, როდის იქნება ხელმისაწვდომი თქვენი ახალი პლატფორმა, ალბათ მაყურებელს აინტერესებს, ჩვენს გვაინტერესებს. გეტყვით, დაახლოებით ვფიქრობთ, რომ მაისში უკვე ჩაიშვება ეს ჩვენი პლატფორმა, სადაც იქნება განთავსებული 300-ზე მეტი მიწის ნაკვეთი თბილისის მასშტაბით, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ჩვენი მომხმარებლისთვის. ეს იქნება ძირითადად დიდი მიწის ნაკვეთები თუ ყველა ზომის? ეცით როგორ არის, კი, მოიცავს ყველანაირი, ასე ვთქვათ, ყველა ზომის მიწის ნაკვეთს და არჩევანის საშუალება, ასე ვთქვათ, ჩვენს ინვესტორებს ექნება თავისუფლად შეარჩიონ და ნახონ თავიანთი საინტერესო და სასურველი უძრავი ქონებები, ასევე აი ამ ანალიტიკური ინფორმაციით, რაც ამ პლატფორმაზე იქნება განთავსებული. ძალიან კარგი წარმატებას გისურვებ, დიდი მადლობა რომ გაგვაცანით ეს სასარგებლო ინფორმაცია სფეროსთვის. ჩვენს მაყურებელს კი ტრადიციულად გონივრულ ინვესტიციას ვუსურვებ უძრავ ქონებაში. მადლობა ლიკას და მის სტუმარს. დღეს ლიკა ქარდავა პროპერტი ჯორჯიაჯის დამფუძნებელი და მმართველი გიორგი ჭუკაკიძე Colors International ჯორჯიას ასწირებულ დირექტორს მასპინძლობდა. დარწმუნებული ვარ, რომ სფეროში დასაქმებულებისათვის და დაინტერესებულებისათვის ბევრი ძალიან მნიშვნელოვანი სიახლა იქნება ახალ ვებგვერდზე, რომელიც სულ მალე ჩაეშვება და მომხმარებლები იქნებიან როგორც ინდივიდუალური ადამიანები, რომლებიც დაინტერესებულები არიან უბრალოდ ამ სფეროთი, მათ შორის პროფესიონალები, რომლებიც აქტიურად მუშაობენ დეველოპერულ სექტორში. ამით კი საქმიანი დილას ვასწრებთ, მე ბედნიერ დღეს გისურვებთ. დღის განმავლობაში საქმის კურსის ეთერებს უნდა დაელოდოთ ბექაბაციკაძესთან ერთად ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი თემებით. ხვალამდე გემშვიდობებით და დილის რვაზე შევხვდებით ერთმანეთს.